Mișam nandulat tkva, aici am ochta mahsus, tkva rom, sva șanse iar, ce în parlament, unde și evident. Salmebit, ce-mi trebuie să Maria Kabaton în Burjanadze. Sakartvelos parlamentis qopil tavshdomare. Sakartvelos prezidentis movaleobis shemsruleveli orger. Politikosi. Parlamentis tavshdomarets orger. Parlamentis tavshdomarets orger. Juristi. Saertashorisos samakhlis specialisti. Bevri laparaki sheileba albat Kabatoninoze, magram imgoni tsardgena isave rats qolaze naklebat chirdeba chveni maqurabilis tsinashe. Tidi madluba pirul rikshi ro damtavqtit interviuze. Madluba tkven, imtom rom saintereso kitkhvebia, saintereso gadatsema da vitsi rom bevri adamiani uqurebs gansakutrebit akhalgazdebi. E da ara mkholod akhalgazdebi, rats me shevamchnie zhan saintersot ertvebian am diskussiashi adamianebi romlebis 90-ian tsqlebs tviton aqvirdebodnen, svada sva rolis monatsileba aqt miqebuli da khshirat mondis mat choris mati tserilebit. Tkven tanats Șoridan mi-a dat Esa arari, ho, este tip personaluri ganste bizgadece, mama gram, brot, ca sa gebiromigos, principi, și mai juridul facultate, se mă uhti șemtrovit. Șemtrovit, șemtrovit, chiara, upro imit om, rom, s-a dat smemindo dar omest aula, ic armum se supleba staulis, smemindo ba interesep da oltuis. Ara subta jurisprudenția, ara met politica, mă interesează să arta și ori să urtier tobebi, da, vem za debodi, scola și se subtoca, im ganhritrom să arta și ori să urtier tobebi unde am estaula, da, politica, da, ce abare basat, va pirebdi, Moscou și să arta și ori să urtier tobebi. Ai să obitim și să arta și ori să urtier tobebi. Pe vridzalia, nimic, obrom, qualperi mă interesează, da, jerki de. Pirul clasiv în acea film mi s-a pus ca și riselci, da, talien s-a interesat ca te voli filmi, o idealize voli, o practiculat, mașinile elci, Șveicaria și Galantai, da, nu tu vete să pauși tu romelița mas heda usho, ideu pro idealuri htebaes, armosaho. Da, mă interesează dacă au nepșori surtier tobebi, rogor lag de ba sahamci potașori surtier tobebi, mă interesează dacă au tocat conflicte, bizgadați cu atis mecanisme, bi. Absolut, da, iurdiul facultate zero, rogor agmoști. Iurdiul facultate zero, agmoști, iserom, tocat rodesat, davam taure scola, da. Ucă, gamut stebi și asta bare blatunat sau suligavi Moscou și ram de atât țarul na gagi cu irdet, partidul meu funcționer, mama mea ce mă, gamu mi da, dar este opirul și mtorul de să-ți mancem surul zeuari mitra, gamu mi da, rom, me te usmetit, le zbauș, ruse ce ar gaușepo. Da, ahalgaz da, ai ghetuit, ahalgaz da, unde ce am o alip de stau iscu anași, mi se situabia practicul la situa situit, tavis halhși, tavis irtan, Bolom de 6 scorțos, israțari, erovnuli, da, cartuli, dar roce ce am o alib de papi, erovnebat, meren și uzile nebismer cu ana și ițhoros. Aserom, ce mi-ți remle bis, da, hoți n-am udat ismi uhed, da, te scadat spotele, ba, mă cita, irta de tie, se scadat spotele, ba, romel, se ațme maxos, mama, rasat cu alamis, tot magita ze se helis. Ar opila, pirda, pirga, gebit, muști, start, marda, cirubi, amagram, nu ca detalii, te nici nu l-a lovit, miro. Da, și să vă amintiți, a cartulat și arceon Didi Ariko. Mașina Ariko se arta și ori se urte iertobe bis facultate, romel cu șemdec, ce mi tana monațile obit și ei cna, otmuz date ani le bista să treși. Imperiul ce mi-e tna clebat, se arta și ori se urte iertobe, tanda se arta și ori se samartal tanda ahlo bulie, si o iurdiuli facultate.
შესაბამისად მომიწია იურიდიულ ფაკულტეტზე ჩაბარება და პირველი ერთი თვე ძალიან ისე ვთქვათ განვიცდიდი ამას, მაგრამ ნუ მე რადგან ჩავაბარე უკვე ვსწავლობდი ისე როგორც უნდა მესწავლა, ანუ კარგად. შემდეგ მე ჩავაბარე უკვე ასპირანტურაში, ანუ ჩაითვალა რომ უკვე ჩამოვყალიბდი როგორც პიროვნება და ჩემს ეროვნულობას არანაირი საფრთხე აღარ ემუქრებოდა. Da, თუმცა მე ვფიქრობ რომ არც 16 წლის ასაკში დაემუქრებოდა არაფერი, მაგრამ ალბათ სადღაც მაინც სწორი იყო მამას ეს გადაწყვეტილება. Da, უკვე ინსტიტუტის უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ ჩავაბარე უკვე საერთაშორისო სამართლის ფაკულტეტზე მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტში ასპირანტურაში. Ეს ალბათ ისეთი სპეციფიური ფაკულტეტია. Კი, სპეციფიური, ნუ ვიღაცამ შეიძლება დაუძახოს რომ ელიტარული ფაკულტეტი იყო, მაგრამ მე ვფიქრობ რომ საინტერესო ფაკულტეტი იყო ძალიან, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ადამიანები მუშაობდნენ, მაგალითად ჩვენი ფაკულტეტის იმ პერიოდში, როცა მე ვიყავი ასპირანტი, დეკანი იყო პროფესორი აკადემიკოსი ტუნკინი, რომელიც პირადად მონაწილეობდა თეირანის კონფერენციის, ასე ვთქვათ, მომზადების და მიმდინარეობის პროცესში. ხა წარმოიდგინეთ, რამდენად საინტერესო ადამიანი იყო და რამდენად დიდი ინფორმაცია ჰქონდა ამ ადამიანს. თუმცა იყო ერთი, ესე ვთქვათ, როგორც რუსები იტყვიან, но, ანუ მაგრამ, რომ ნებისმიერი სახელმძღვანელო, რომელიც ვთქვათ, და მაშინ მხოლოდ რუსულენოვანი იყო საერთაშორისო სამართლის სახელმძღვანელოები, ან შესაბამისად ინგლისურენოვანი, გერმანულენოვანი და ასე შემდეგ, ქართული არ იყო. Ჩვენ დავიწყეთ მე პირველი ქართული დიპლომატიური ლექსიკონი, ჩვენ გავაკეთეთ, ჩემ მე მონაწილეობდი მასში და სახელმძღვანელობდი და ასე შემდეგ. Ყველა წიგნი, რომელიც იმ პერიოდში წერებოდა, თეორიული ტრაქტატი იყო თუ თქვათ იგივე პრაქტიკული სახელმძღვანელოები, ყველა წიგნი უნდა წაგეკითხა ძალიან სპეციფიურად. Ანუ უნდა გწოდნოდა როგორ კითხულობ, ან ტვინი უნდა ქონოდა იმდენი რომ მიხვდარიყავი როგორ წაგეკითხა. Სტრიქონებს შორის, იმიტომ რომ ძალიან დიდი იყო წილი განსაკუთრებით საერთაშორისო ურთიერთობებში პოლიტიკური კონიუნქტურით. Რა იყო ამ ფაკულტეტზე აკრძალული, რომელიც ჩვეულებრივ საერთაშორისო სამართლის ფაკულტეტზე არ უნდა იყოს აკრძალული? Სად იყო ინტერესები სახელმწიფო სისტემის ამ ფაკულტეტზე? Არა, არანაირი ესეთი ინტერესი მე არ მიგძვნია. Კიდევ ვიმეორებ, შეიძლება იმიტომ რომ უკვე იშლებოდა სისტემა, იშლებოდა საბჭოთა კავშირი და შეიძლება ამის გამო, მაგრამ გულწრფელად შემიძლია გითხრათ რომ არანაირი ესე ვთქვათ რაღაცა ესეთი შეზღუდვა, არანაირი ესეთი რამე რომ აი ეს შეიძლება, ეს არ შეიძლება არ მახსენდება. Უბრალოდ არაფერი მსგავსი არ ყოფილა. ჩამოდიხარ საქართველოსში აქედან და რაღაც რამდენიმე წლის შემდეგ პოლიტიკაში მიდიხარ 95 წელს. Ai am perioadă რა ხდება ისეთი ქვეყანაში თქვენი თვალით ნანახი რამაც პოლიტიკაში წასვლა გადაგაწყვეტილა? Ну, პირველ ყოვლისა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი, მე ვფიქრობ ჩემი თაობისთვის და არა მარტო ჩემი თაობისთვის, ხო, ვინც იმ პერიოდში ჩემზე უფროსებიც მათ შორის, ვინც ესე ვთქვათ, ისეთ ასაკში ვიყავით, რომ აღვიქვამდით რეალობას, არ ვიყავით პატარა ბავშვები, ყველასთვის იმოქმედა, ყველაზე იმოქმედა ძალიან როგორც დიდმა შოკმა 1999 წლის მოვლენებმა, ხო? იმიტომ რომ 9 აპრილი ეს ძალიან მართლა ძალიან დიდი მოვლენა იყო ქართველებისთვის განსაკუთრებით. Თუმცა არა მარტო ჩვენზე მოახდინა მანგავლენა. Მე ვიტყოდი რომ 9 აპრილმა როგორც მინიმუმ ყოველ შემთხვევაში საბჭოთა კავშირის დასავლეთ ნაწილზე ძალიან ესე ვთქვათ სერიოზული გავლენა მოახდინა და ნუ ეს ესეთი საინტერესო მოვლენა იყო. მე ამას მოყვა ბუნებრივია, ხო, ეს გაგრძელება ეროვნული მოძრაობის და ცხადია, გასაგები იყო, უკვე საით მიდიოდა ეს ყველაფერი. Ну 91-92 წლები, ну ჯერ ეს ძალიან დიდი სიხარული ვთქვა დამოუკიდებლობის გამოცხადების და ამავდროულად ესე ვთქვა უკვე მე ის დაპირისპირება რომელიც მოხდა, ხო? Ну ეს ძალიან ძიმე იყო ყველასთვის, მაგრამ ეს ჩემი პროფესიული ასე ვთქვა აქტიურობის თვალსაზრისით ეს ის პერიოდი არის, როდესაც ვთქვა 90 წელს უკვე მე დავიცავი დისერტაცია და ჩამოვედი საქართველოში. Da, ეს არის პერიოდი, როდესაც საქართველოს თბილისის ივან ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში უკვე ესე ვთქვათ საფუძველი ეყრება საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტს. Ეს ნამდვილად იყო ასე ვთქვათ ჩემი ოცნებაც, იმიტომ რომ მე მახსოვს საერთაშორისო ერთ ძალიან მაინც პირადი მომენტი უნდა მოვყვე, როდესაც 86 წელს მოსკოვში ჩავედი უკვე ასპირანტურაში გამოცდების ჩასაბარებლად, ну ბუნებრივი იყო რომ იქ იყო ჩვენი წარმომადგენლობა, ну ფაქტიურად ფორმალურად საელჩო, მაგრამ სინამდვილეში წარმომადგენლობა, სადაც უნდა დავრეგისტრირებულიყავი როგორც მომავალი ასპირანტი. Და მახსოვს ძალიან კარგად კითხო რომ ძალიან გამაბრაზა.
ადამიანი, რომელიც ამას ხელმძღვანელობდა, მეკითხება, რომ კი მაგრამ საერთაშორისო ურთიერთობებიო რატო აირჩიეო? Და რა ვიცი, მეთქი ძალიან მაინტერესებს მეთქი და ნახეთ, აი როგორი ვითარება იყო, ხო ზოგიერთი როგორ უყურებდა ამას, რომ მე რო სადაპირებო ცხოვრებას და საქართველოში მეთქი და მე საქართველოს რა თუნდაო საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტიო, ჩვენ არასოდეს არ დაგვჭირდება საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტიო. საკმაოდ ახალგაზრდა ადამიანი იყო სხვათა შორის და ძალიან გაუბრაზდი, იცით? Აი მართლა გაუბრაზდი და ვუთხარი, რომ რა ვიცი მეთქი, მე იმედი მაქვს, რომ დაგვჭირდება, თქო. Da, ეხა შემიძლია თუ ისე ძალიან პირადულში გადავალ ამოჭრით მე ბოლო-ბოლო. Აი შემიძლია შევადარო თქვათ ჩემ ბავშვობის მოგონებას. Როდესაც ვიყავი დაახლოებით 12 ან 13 წლის, მაშინ უკვე დაინტერესებული ვიყავი პოლიტიკით, მსოფლიო პოლიტიკური რუკით ასე შემდეგ და საკუთარ ოთახში ჩემ, სადაც მეცადინეობდი, სადაც მეძინა, კედელზე მქონდა გაკრული დიდი მსოფლიოს პოლიტიკური რუკა. Da, მახსოვს ერთხელ mama შემოვიდა ოთახში და ნუ მკითხა ეხა როგორ არის საქმე, რამდენი დედაქალაქი ვისწავლე და ასე შემდეგ და ესე არ ვიცი ხა თქვენ გახსოვთ თუ არა, საბჭოთა კავშირი იყო დიდი წითელი ლაქა. Uzarmazar, ერთი მეექვსეტი მსოფლიოს. Მეც ჰქონდა ეგ რუკა. ჰქონდათ ეგ რუკა. Ამბოჩი იყო გეოგრაფიის. ხო, ანუ აღარ რა თქმა უნდა გეკნებოდათ და ვუთხარი, რომ იცი რა მეთქი, რა ვიცი, ყველა ქვეყნის დედაქალაქებს სწავლობ მეთქი ფაქტიურად და რა კარგი იქნება მეთქი, რომ აი ოდესმე მეთქი საქართველო მეთქი ცალკე ფერად იყოს გამოხატული რუკაზე, თქო. Და განსხვავებით იმ ახალგაზრდისგან, რომელმაც 86 წელს მითხრა, რომ რა შეჭირდება საქართველოს, არასდროს არ დაჭირდება საერთაშორისო სამართლის სპეციალისტიო, პარტიული ნომენკლატურის წარმომადგენელმა მამაჩემმა მითხრა სიტყვები, რომელმაც ძალიან გამაკვირვა. Ну, ჩამოყალიბებულად გამაკვირვა, თორე შინაარსით არა. Მითხრა, რომ იცი რაო, მეო იმედი მაქვსო, რომ ოდესმეო ეს დღე დადგებაო, როცა საქართველოს სხვა ფერით იქნება რუკაზეო. მეო ალბათ ამას ვერ მოვესწრებიო, მაგრამ შენ და შენი თაობა აუცილებლად. Da, ეს ისე დამამახსოვრდა და იცით, აი საოცარი ის ამაქ, რომ აი მიხარია, რომ ისიც მოესწრო საქართველოს დამოუკიდებლობას და საქართველოს სხვა ფერით გამოხატვას რუკაზე. Ასე რომ ეს მოვაყოლე ხა თბილისის უნივერსიტეტის ფაკულტეტის გახსნას და ჩემს მართლა ძალიან სასიამოვნო იყო ის, რომ თბილისში ჩვენს უნივერსიტეტში, ჩემ მშობლიურ უნივერსიტეტში გაიხსნებოდა საერთაშორისო სამართლის ფაკულტეტი, რომელიც ჩემ დროს არ იყო. Რა თქმა უნდა, იყო ჩემთვის ძალიან დიდი პატივი, რომ ვიყავი ერთ-ერთი დამაარსებელი ამ ფაკულტეტის და დამფუძნებელი და ერთ-ერთი პირველი ლექტორი, რომელიც ლექციებს კითხულობდი და აი მქონდა იცით როგორი ენთუზიაზმი. რომელიმე პოლიტიკოსს ხო არ ასწავლიდი? ძალიან ბევრს. თინა ხიდაშელი, ირაკლი ალასანია, ირაკლი ოქროაშვილი, არჩილ კბილაშვილი, ცხონებული კობა დავითაშვილი. ესე საერთაშორისო ურთიერთობები. ვიქტორ ყიფიანი და ასე საერთაშორისო ურთიერთობები. საერთაშორისო ურთიერთობებზე კი. როგორც აღმოჩნდა თეატრ ლუკიანიც ჩემი სტუდენტი ყოფილა, მაგრამ მე არ მახსოვს. საინტერესოა. და ამ სიტუაციიდან პოლიტიკაში როგორ ხვდებით? Რა არის სტიმულები, რის გამოც ამ გადაწყვეტილებას ღებული? Არა, მე პოლიტიკა ყოველთვის მაინტერესებდა, უბრალოდ ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ვეკიდებოდი ამ საქმეს და ეხა ეს პირდაპირ პოლიტიკაში მოსვლა არ მიფიქრია, უბრალოდ ეხა გვერდიდან იყო ხო ეს საერთაშორისო ურთიერთობები, საერთაშორისო სამართალი და მერე მოხდა ისე, რომ პარლამენტის, არა 95 წელს, არამედ წინა პარლამენტის საერთაშორისო ურთიერთობათა კომიტეტი იხილავდა საერთაშორისო ხელშეკრულებებს რატიფიკაციისთვის, მათ შორის თქვა საზღვრებთან დაკავშირებით საქართველო-თურქეთ შორის ხელშეკრულება იყო, იქ ძალიან სერიოზული კამათი იყო ყარსის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. Ბევრი სხვადასხვა საკითხები იყო, მათ შორის იყო თქვა ბათუმის პორტის და სანაოსნოს და საზღვაო სამართლის საკითხები და საზღვაო სამართლის საკითხების ნაწილი შედიოდა ჩემს დისერტაციაში და არ მახსოვს ახლა სიმართლე გითხრათ, სულ თავიდან ალბათ მაინც ფაკულტეტზე იკითხეს, ჭირდებოდათ საერთაშორისო ურთიერთობების და მათ შორის საზღვაო სამართლის სპეციალისტი და საერთაშორისო ორგანიზაციების, იმიტომ რომ ეს იყო პერიოდი, როცა საქართველო უნდა გაწევრიანებულიყო არა მარტო გაეროში, არამედ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში და იქ ძალიან ბევრი იურიდიული დეტალი იყო. Და მე დამიძახეს ექსპერტ კონსულტანტად საერთაშორისო ურთიერთობათა კომიტეტში, პარლამენტში.
ეს იმელის შენობაში, ანუ დღევანდელი სასტუმროს შენობაში იყო მაშინ პარლამენტი. Da, დისკუსიების დროს ახლა ბუნებრივია კამათობდნენ დეპუტატები, მაგრამ ისმენდნენ, ასე ვთქვათ, ექსპერტების აზრს. Და მე გამოვედი რამდენჯერმე და ჩემი ესე ვთქვათ ექსპერტული დასკვნა დავდე რამდენიმე ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. Როგორც აღმოჩნდა, ამას ესე ვთქვათ დიდი ყურადღება მიაქცია ზურაბ ჟვანიამ, რომელმაც უკვე 95 წლის საპარლამენტო სიების შედგენისას დაიწყო ჩემი ძებნა. Მან არ იცოდა მე ვინ ვიყავი, ვისი შვილი ვიყავი და ასე შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ სრულიად საპირისპირო ჭორებია გავრცელებული. Da, მახსოვს. Ის საჯერებელია ჟვანიას არ იცოდნოდა. Არა, არ იცოდა. Უბრალოდ არ იცოდა, იყო ერთი ახალგაზრდა, ასე ვთქვათ, სპეციალისტი, რომელიც მუშაობდა ასე ვთქვათ, პარლამენტში სპეციალისტად და რატო უნდა ეფიქრა აუცილებლად, რომ აი ამაც მამაჩემი შვილი ვიქნებოდი, არ გაული ამაზე პარალელურად. Ერთ-ერთ შემთხვევით შეხვედრაზე კითხა, რომ ასეთ ასეთ ადამიანს ვეძებთ და ხომ არ იცნობთ შემთხვევითო. Ეს ის კითხა? Მამაჩემს. Რომელმაც არა, ნუ ახლა არც ისე ბევრია ბურჯანაძე გვარი. Da, și să vă spun că sunt amatori specialiști roedzeb, dar ai achina gamul din are. Ho, verget, cât colosim tu așa, mi-e zura zganace se vici, da, mama ce mi-e zganace se vici, nu m-a absolut rad, tau i dane si, ho, șem tu avi toba, ma grama se veget, cât romere, vașli joar și șeu hutit, me da, joani artmanec, da. Misiunea de debaru ai deputatat Megara Kenchi. Ho, e ce am tu să le-am setit, Conrad Konda, sapatiot, magram, e tau din oare uthari. Dar uthari romi are oare met chiar mistui smzat, e sar italian de tip asuhism gebul pe eharovu hore. Ce ti se adulat rometan hmebia, nadamia nebi. Deputat obas, ministr obas, ravici ola pers, premier ministr obas, da, se șemdec, ubrot medicine, ba, ruici, haraze unda gamecinos, am halxet u ce-mi tauze, magram, mașin, martla, zalian gult spela, tu tharirom, e zalian didi pasuhism geblo bada, me, pe vri, albat harametki. Magram, zec ola e o gare danac, da, e sot quat, ujahi danac, e mitom rom, no ujahma zalian, sot quat, მოიწონა ეს წინადადება და მამაჩემაც, ჩემმა მეუღლემაც და დედამაც ყველა მითხრეს, რომ შენ მეტი შეგიძლია, ვიდრე მხოლოდ ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტში ლექციების კითხვა, მაგრამ შენ შეგიძლია მეტი და შეგიძლია შენს ქვეყანას გამოადგე. Ასე რომ დიდი ყოყმანის მერე, მართლა დიდი ყოყმანის მერე, ოღონდ გულშფელად, მერე დავთანხმდი. Ოღონდ რა თქმა უნდა, მიმაჩნდა და ეხაც მიმაჩნია, რომ ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო. Rai, cum a găsit at zura joanias piroba, ai tu cei nami stuiți cei de bit pirobi, tăt an tu cei nesunda găgetot. Deci an rai tipește tân cu barcelo, să se întors rodesat, tu cei nu ctavazoben să parlamentul se înșeze las. Arane piroba este chiar copila. Da, upromet sat getuit. Arane piroba ar copila rodesat, zura joaniam da, în acea mi candidatura da, mi-sma gundma parlamentist tânj domaret da. Rodesat aseve me categoriul tine aghde givicavi da sami drehoc na da girda. Tu unde este zani? Este ucoșemdec. Ucoșemdec, oriata serc. El zda este a dioda la mis, se utcat aruici parlament cirom, egetiara pe ruguina, ha, s-o adamia în parlament stam jdomaret irceudneno, da sami drehoc e bodnerom, da gue tahmeo. Im to rog ise, mesmo, dar am hela pasuhism geblo baigo. Magram arena irci rapiroba, martelar copila. Ubralot imitoro, ha, joania, n-am dulat zelenciu, ia nica ceigo. Da, ce mi-a sătit gargatitul da. Da, ertert irați memazut harirom. Tavist kivili kneba metki, ce în parlament stăm ždomare oba metki, hoicit metki. Nu mașin tu cu la paragodit. Gansa cu trebuie trebuie să seriozul tema ze sau brobdit holme, antuf gama tobdit auțil. Orieta se ertițeli. Ai tot așa nu ca nu dau unde tot. Ai amas dau vas rule, bura otrat gant cu alpi robaic. Treta mea mașină tu hară, hoicit met, kiro arasote, șauze tetrzaruit cu itco. Da, ce mi-i cu endami, pate, ui se mi-i dami uhedava, ta imis mi-i uhedava, tu hară, rat cam unda, ai sa are Adamian urival de bule, ba horoța, meuri Adamian, tu hară, am helatan, am de obaze. Arceuaze, gasa helps, mere helps, ghid, hops, ca bune bruie, helps, ghid, hops, gare și me... Dar bune bruie, nu tu e nici medicon, dar arată și mi-au rot. Ho, imedi, rat, hlaun, da, imedi, rat, imedi, medicon, da, am dros, mi-au uitat. Imedi, imisi, ro, vihau, uite, tana mu azrebi, ertna ira tu hai dau, uite, tau șuat, ertna ira paseul obebi, conda, cu anis carnitare, bastanda, ca și rebit. Ertna ira hai dau, conda, ro, gorunda, garnitare, bulio, cu ana. Dar și sabamisat, roțam,
Hedua emtkhova ertmanets, kho, rotsa strategia ari erti, e strategia ratkva unda gamoritskhaws konfliktebs. Anu, strategiul sakitkhebs, kha kamati ყოველთვის შეიძლება ტაქტიკურ საკითხებთან დაკავშირებით აუცილებელიც არის, მაგრამ როცა იცი რომ შენი და იმ ადამიანის ხედვა ემთხვევა ერთმანეთს სტრატეგიული მიმართულებით, აქ რა თქმა უნდა შეიძლება უკვე ამ ადამიანის იმედი კონდეს რომ შენ ხარ და შენი თანამებრძოლია საქმეში. თქვენ ორჯერ იყავით მოქალაქეთა კავშირიდან საქართველოს პარლამენტის წევრად არჩეული. Ერთხელ როგორც პირველად როცა ჟვანიამ შემოგთავაზათ, მეორედ უკვე თქვენ როგორც აქტიური პოლიტიკური ფიგურა ალბათ ისედაც არ დადგებოდა ეჭქვეშ თქვენ სიაში ყოფნის საკითხი. Მე მაინტერესებს როგორ კომპლექტდებოდა ზოგადად ნაციონალური მოძრაობის სია, მოქალაქეთა კავშირის სია. ვინ ღებულობდა გადაწყვეტილებას და რა წესრიგით ამ სიის დაკომპლექტების შესახებ? იცით რა? ხა პირველად რა თქმა უნდა მე სიის დაკომპლექტებაში მონაწილეობა არ მიმიღია, მაგრამ ესეთი პატარა მცირე შოკი მქონდა არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე, როდესაც შეკრიბეს ის ადამიანები, ვინც ვიყავით სიაში. ეს შეკრება მოხდა ვაშილ ჯვრის ოფისში. Და ნუ ახლა ძალიან ბევრი მართლა საპატივცემულო ადამიანი იყო იმ სიაში, ასაკოვანი ადამიანები, ვთქვათ, ადამიანები, რომლებთაც თავიანთ პროფესიაში ძალიან სერიოზული სიტყვა ჰქონდათ ნათქვამი, ანუ ეს არ იყვნენ კლასიკური გაგებით პოლიტიკოსები და ვერც იქნებოდნენ, ხო, 1995 წელს საქართველო ეხლა-ეხლა იწყებდა, ვთქვათ, მაშინ იწყებდა ფეხზე დადგომას, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო, მაგრამ ნუ ახლა სახელმწიფოებრივი მშენებლობის, ან მეცნიერების, ან ბევრი სხვა გამოცდილება ჰქონდათ. ახლა მაგალითად მახსენდება უნივერსიტეტის ყოფილი რექტორი ბატონი ნოდა რამაღლობელი, რომელიც სიტყვით გამოვიდა აი ამ სხდომაზე, რომელიც მე ახლა გავიხსენე. Da, თავად დაკომპლექტების წესი ნამდვილად არ ვიცოდი როგორი იყო და გულწრფელად გეტყვით, ვიდრე არ გამოქვეყნდა სიები, მე არ ვიცოდი რომელი ნომერი ვიყავი სიაში. Da, არც არანაირი წინასწარი კონსულტაციები არავისთან არ მქონია, ხო? Მაგრამ ამ შეხვედრაზე როცა დაგვიბარეს, იქ მოხდა ძალიან უცნაური რა. Იქ გვითხრეს, რომ ასე დაგვირიგეს ფორმა განცხადების, რომელზეც უნდა მოგვეწერა ხელი. Და ამ განცხადებაში ეწერა, რომ ანუ წინსწრებით იყო განცხადება დაწერილი, რომ ვარს ვამბობდით დეპუტატობას. 95 წელს? 95 წელს. Da, ახსნა იყო ესეთი, რომ აი ხა პარტიას, ქვეყანას ჭირდება სტაბილურობა, ჭირდება ესე ვთქვათ მონოლითურობა და თუ რომელიმე დეპუტატი ეს. Ну ფაქტიურად გამოდიოდა, რომ თუ შენ რაღაცას ისეც იტყოდიან, გააკეთებდი, რომელიც არ იყო ესე ვთქვათ ვიღაცებისთვის, ანუ ხელმძღვანელობისთვის მისაღები, შენ წინასწარ ქონდა დაწერილი ესე ვთქვათ დოკუმენტი თხოვნით, რომ ესე ვთქვათ შენთვის პარლამენტის უფლებამოსილება მოეხსნათ. ვის ინიციატივა იყო ეს? Ну, არ აქვს ამას მნიშვნელობა, შეიძლება ზუსტად არ ვიცოდე და ყოველად რატომ უნდა ვთქვათ და მიუხედავად იმისა, რომ ხა მე საკმაოდ მორიდებული ადამიანი ვიყავი და ვარ საერთოდ და მაშინ მითუმეტეს. Da, საერთოდ არ ვაპირებდი ამ შეხვედრაზე გამოსვლას, იმიტომ რომ თვლიდი, რომ ჩემზე გამოცდილი ადამიანები არიან, ჩემზე ესე ვთქვათ უფრო დასაფასებელი და ასე შემდეგ. Მე გამოვედი სიტყვით. Და მე ვთქვი, რომ კი ბატონო, მე ამას ხელს მოვაწერ. მაგრამ ეს არანაირად არ შემიშლის ხელს, რომ თუ რამეს არ ვეთანხმები, ის თქვა. Და ზოგადად მიმაჩნია, რომ ეს ძალიან არადემოკრატიული ამეთქი, ანუ პრაქტიკულად თქვენ გჭირდებათ მონები და არა მოაზროვნე დეპუტატები. ბატონი ნოდა რამაღლობელიც გამოვიდა სიტყვით მახსოვს, რამდენიმე ადამიანი სხვა, სხვათა შორის გია ბარამიძე, რომელიც თავისი ესე ვთქვათ ემოციურობით აღშფოთებული ლაპარაკობდა ესე ვთქვათ ამ დოკუმენტზე, რომ როგორ შეიძლება ესეთი რამე ადამიანებს შევთავაზოთ. უკვე ჩავარდა ეს ცდელობა დეპუტატებისთვის წინასწარ ესე ვთქვათ ბორკილების დადების. როდესმე ყოფილა, რომ ვინმეს ასეთი ხელმოწერილი განცხადება მერე გამოყენებული? არა, არ მოგვიწერია ხელი, იმიტომ რომ ამან მერე გამოიწვია მართლა ძალიან სერიოზული დისკუსია და უბრალოდ ნუ თვითონ უკვე ვინც იყვნენ ინიციატორები მიხვდნენ, რომ ამის გატანას აზრი არ ქონდა და ეს წაიღეს უკან. თქვენ იმ პერიოდის შევარდნაძის პერიოდის ორ პარლამენტში იყავით. რითი განსხვავდებოდა ეს ორი პარლამენტები ერთმანეთისგან? ძალიან განსხვავდებოდა. 95 წლის პარლამენტი მე ვიტყოდი, რომ იყო ვარსკვლავური პარლამენტი მართლა. მიუხედავად იმისა, რომ იქ ძალიან ბევრი იყო, ვთქვათ, ადამიანები, რომლებიც შეიძლება
ძალიან შორს იყვნენ ვარსკვლავებისგან. Magram, იყო ძალიან ბევრი, ძალიან ესეთი ნათელი გონების მქონე ადამიანი. Ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო 95 წლის პარლამენტში და სხვა შეშეს დამდვილად იყო ზურაბ შუანიას დამსახურება ერთის მხრიდან, ნუ მეორეს მხრივ შევარნაძის დამსახურება იმ თვალსაზრისით, რომ მან მისცა ზურაბს იმის საშუალება, რომ ახალგაზრდა და სრულიად უცხო, ესე ვთქვათ, არაცნობილი ადამიანები მოეყვანა. Ვიყავით ახალგაზრდები, ნუ ზოგი დასავლური განათლებით, ზოგი არადასავლურით, მაგრამ მაინც დასავლური ფასეულობების მქონე ადამიანები, მოტივირებულები, ადამიანები, რომლებიც სრულიად სხვანაირად ხედავდით, ასე ვთქვათ, საქართველოს მომავალს, ხედავდით, როგორი უნდა ყოფილიყო ის უკვე ახალ მსოფლიოში. Და ეს იყო ძალიან საინტერესო პარლამენტი, იმიტომ რომ იყო ძალიან კვალიფიციური ადამიანები. Ძალიან ყო არა მარტო ახალგაზრდული გუნდი, არამედ ესე ვთქვათ, ბევრი კვალიფიციური ადამიანი იყო უფრო ესე ვთქვათ, ჩვენზე უფროსი თაობის წარმომადგენლებისგან. Და საინტერესო იყო იმ თვალსაზრისით, რომ ქვეყანაში იყო ცოტა სხვა ვითარება, ანუ ახალი დამთავრებული სამოქალაქო ომი უმძიმესი ჭრილობებით და უმძიმესი ესე ვთქვათ შედეგებით, მათ შორის აფხაზეთთან და სამაჩაბლოსთან მიმართებაში, მაგრამ საოცარი პერსპექტივა ქვეყნისთვის გახსნილი. Პერსპექტივა იმისა, რომ ქვეყანა გახდეს, ასე ვთქვათ, ევროპული სამყაროს ნაწილი. Პერსპექტივა იმისა, რომ ქვეყანა გახდეს სატრანსპორტო კორიდორი. ქვეყანა მოიპოვოს ენერგეტიკული დამოუკიდებლობა მათ შორის. Ეს არის პარლამენტი, სადაც ნახეთ ახლა როგორი საინტერესო რაღაცები ხდებოდა. Პარლამენტი, სადაც მე როგორც იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე და საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი ხელმძღვანელობდი დავით ონოფრიშვილთან ერთად, რომელიც მეორე კომიტეტის თავმჯდომარე იყო ბაქო-თბილისი ჯეიხანის ხელშეკრულების რატიფიკაციის პროცესს. Და ჩვენ ვიბრძოლეთ კბილებით ამ ხელშეკრულების, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ რატიფიკაციისათვის, მაგრამ მეორეს მხრივ იმისათვის, რომ ეს ხელშეკრულება საქართველოსთვის უფრო ხელსაყრელი ყოფილიყო. Პირველადი ვარიანტი ამ ხელშეკრულების იყო ძალიან კაბალური. Ძალიან კაბალური იყო. Ეკონომიკური თვალსაზრისითაც კაბალური იყო და პრაქტიკულად იყო, ну, როგორ გითხრათ, აი კოლონია, ნეოკოლონიალისტური ხელშეკრულება იყო, იმიტომ რომ ხელშეკრულება შეწერა პირდაპირ, რომ თუ აღნიშნულ ხელშეკრულებას ეწინააღმდეგება საქართველოს რესპუბლიკის რომელიმე კანონი, ან თუნდაც კონსტიტუცია, მოქმედებს ეს ხელშეკრულება. Ვის დავის შორის იყო ეს ხელშეკრულება? Ეს ბრიტანული კორპორაცია, კონსორციუმი ხო, British Petroleum და ასე შემდეგ და საქართველოს მთავრობა შორის. Მაგრამ ეს არისო, ესე ვთქვა, თავიდან ჩვენი მთავრობის ბრალი მხოლოდ, ან ჩვენი მთავრობის სისუსტის ბრალი. ასეთი ტიპის ხელშეკრულებებით შემოდიოდნენ ტრანსნაციონალური კორპორაციები, მით უმეტეს ახალ განთავისუფლებულ სახელმწიფოებში. რაც პრინციპში ბუნებრივია, ხო, იმიტომ რომ მათ ჭირდებოდათ მეტი გარანტია, მათ ჭირდებოდათ სტაბილურობა. ხა ჩვენ მე კონსტიტუცია ისევ ცვალეთ, ზღურს ხოცებივით, რომ სადღაც მათი მოთხოვნა ლოგიკური იყო, მაგრამ ჩემთვის, იგივე დათო ნოფრიშვილისთვის, იგივე სხვა ადამიანებისთვის, აი ეს, ესე ვთქვათ, რომ ძლივს მოვიპოვეთ თავისუფლება, ძლივს მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა, ძლივს ჩვენი კონსტიტუცია გვაქვს, რომელიც ჩვენია და მუშაობს და არ არის, ესე ვთქვათ, როგორ გითხრათ, ფორმალობა, ხო, როგორც ეს საბჭოთა კავშირში იყო და ეხლა უცებ. Ну, ახალგაზრდა ხო იცით, თვაიც რა, ვიღაცა კორპორაცია შემოდის. ვიღაცა არისო ბაქო თბილისში, ეხან ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო და გვეუბნება, რომ თქვენს კონსტიტუციაზე მაღლა ჩვენი, ესე ვთქვათ, კანონი უნდა დავაყენოთ. Მე ამას კატეგორიული წინააღმდეგი წავედი. Машин საქართველოს მხრიდან ძალიან აქტიურად იყო ჩართული ცხონებული გია ჭანტურია. Რომელიც აი ძალიან დაგვეხმარა. ძალიან დაგვეხმარა, იმიტომ რომ ну практикулат მიდიოდა იქამდე რომ ну ბრიტანელებმა გითხრეს რომ თვით რა მაშინ არ მოვაწერთ ხელს ამ ხელშეკრულებას. Ну თხარეთონ მაშინ მოვაწერთ. Რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი რისკი იყო, მაგრამ ჩვენ გონია რომ თქვენ მოვაწერთ ხელს, იმიტომ რომ ჩვენ აფერს არ ვითხოვთ განსაკუთრებულს, ჩვენ ვითხოვთ უბრალოდ რომ ჩვენი ეკონომიკური ინტერესები, ჩვენი სუვერენიტეტი იყოს დაცული. Და მახსოვს მოვილაპარაკეთ ჩვენ, ну რა თქმა უნდა ზურაბ შვანიას საქმის კურსში იყო და შევარდნაძეც. Gia ჭანტურია და ცოტა უფრო კიდე გამწვავებულად დავანახეთ ბრიტანელებს სიტუაცია და ჩავატარეთ, ну машин ეს ძალიან ესეთი უცხო იყო, ვიდეო კონფერენცია. Ვიდეო კი არა, აუდიო კონფერენცია. Აქეთ ხარეს ვიყავი მე, იქეთ, ასე ვთქვათ, British Petroleum-ის მთელი საბჭო და ну განვიხილეთ საკითხები და შევთანხმდით ბოლო-ბოლო იმ ფორმულირებაზე, რომელიც საქართველოსთვის იყო მისაღები. Ხო, ეს იყო
პირველი პროექტი პრაქტიკულად, რომელიც რუსეთისგან ენერგოდამოუკიდებლობას გვაძლევდა, არამარტო ჩვენ, არამედ რეგიონში ეს პირველი პროექტი იყო, რომელიც რუსეთის გვერდის გავლით მიდია, გვერდის ავლით მიდიოდა. Da, მეორე ხელშეკრულება, რომელიც ასევე ისტორიული იყო, უბრალოდ სამწუხაროდ ხალხი ჩაიყარა ეს გარკვეული შემდგომ განვითარებული მოვლენების გამო, მაგრამ მართლა ისტორიული ხელშეკრულება რუსეთის სამხედრო ბაზების გაყვანის თაობაზე საქართველოს ტერიტორიით. Am ორ დოკუმენტს, სხვა დოკუმენტებთან ერთად, ჩვენთვისაც სიცოცხლო ორ დოკუმენტს მოეწერა ხელი და ამას ვესწრებოდი მე და ამის, ასე ვთქვათ, შემსწრე იყო. Ასე ვთქვათ, თქვენი მონამორჩილი ანზორ ბიძაძეც. Ძალიან საინტერესოა ზოგადად ხელშეკრულება ერთ-ერთი წარმატება დიპლომატიური მაგალითად. ძალიან დიდი, ჩვენ მაშინ მართლა ესე ვიყავით, მართლა რეგიონის ლიდერი ვიყავით და მე ძალიან გულიმწყდება, რომ დღეს მაჩანჩალა ქვეყანად გადავეკეთეთ, მაგრამ მაშინ მართლა ესე იყო, მართლა ვიყავით რეგიონში ლიდერი ყველაფერში პრაქტიკულად. Da, ai scăl și crule, baba, cu tpili, si džei, hani, scăl copiruele, scăl și crule, baba, im scriu și romelic, sunt amere copili, oho, sunt cu atigive șahteni, zis scăl și crule, baba, abrișum, izgza, romelic, a cartolus, gaul, tu nați asul, oda se șemdec. Gheu, ne pite si copiruele, scăl și crule, baba, romelic, rusetis, gordis, aulit, atarebda, sunt cu at, naptopsta, realurat. Ševarnadze se ძალიან ძვირი დაუჯდა იმიტომ რომ ის აფეთქება რომელიც 1998 წელს მოხდა ხო თებერვალში ეს პირდაპირ იყო ამ ხელშეკრულებასთან დაკავშირებული იმიტომ ეს გააფრთხილეს რომ მას ამ ხელშეკრულებაზე არ უნდა ემუშავა და ეს ხელშეკრულება ასე ვთქვათ არ უნდა განხორციელებულიყო მაგრამ ჩვენ მართლა ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის პირველ რიგში მან რა თქმა უნდა და ჩვენც ვინც რა შეგვეძლო რომ ეს ხელშეკრულება რეალობა გამხდარიყო და ძალიან მხარი დაუჭირა მას ამაში დემირელმა და უდიდესი მხარდაჭერა გამოაჩინა ბატონმა ჰეიდარ ალიევმა რომელიც მაშინ იყო აზერბაიჯანის პრეზიდენტი მათ შორის ის რომ მე არც არ დამავიწყდება ალიევის გამოსვლა საქართველოს პარლამენტში როდესაც მან ტარიფები საქართველოსთვის გაზარდა აზერბაიჯანის კვოტის ხარჯზე იმიტომ რომ ნუ იჩაგრებოდა მაინც ჩვენი ბრძოლის და მიუხედავად ჩვენი ტარიფები მაინც არ იყო ისეთი როგორიც ჩვენ გვინდოდა მაგრამ მან პარლამენტში პლენარულ სხდომაზე სიტყვით გამოსვლის დროს აი პირდაპირ თქვა რომ აი ამდენი აზერბაიჯანის კვოტა მაგრამ მე ვთვლი რომ უსამართლობაა რომ საქართველოს დაიჩაგროს და ჩვენ აზერბაიჯანის კვოტის ნაწილს ვთმობთ საქართველოს სასარგებლოდ დაინგრა დარბაზი მახსოვს ჯერ ყველა გაიყუჩა იმიტომ რომ უცებ ვერ წარმოვიდგინეთ ამ ასეთი გადაწყვეტილება, მაგრამ მე იყო ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, აპლოდისმენტები და ნუ ეს არის ყო ერთადერთი შემთხვევა, როცა ჩვენ ალიევი ძალიან სერიოზულად დაგვიდგა გვერდში. Რუსეთის და ელცინის ფაქტორი როგორ განეიტრავდა ამ შემთხვევაში ან ზოგადად რუსეთის წინააღმდეგობა როგორ დაიძლია მათ შორის დიპლომატიური? Ძალიან სერიოზული მუშაობა მიდიოდა. მართლა ძალიან სერიოზული მუშაობა და იცით როგორ იყო, ეხა მაში განსაკუთრებულ ვითარებაში იყო საერთოდ ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკები, ხო? განსაკუთრებით ისინი, რომლებსაც აი ესეთი დიდი სურვილი ჰქონდათ, რომ დასავლეთთან ქონოდათ ძალიან აქტიური ურთიერთობები. მით უმეტეს აქ შევარდნეს ფაქტორი, ვინმეს მოწონს ეს თუ არ მოწონს და აღიარებს თუ არა, იყო გადამწყვეტი, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი გადამწყვეტი ყოველ შემთხვევაში. Იმიტომ რომ მას პირადად იცნობდნენ და დასავლეთი გარკვეულწილად ვალდებულად თვლიდა თავს რომ მისი სამშობლოსთვის რაღაცა გაეკეთებინათ როგორც ადამიანისთვის რომელიც იყო თანამონაწილე ბერლინის კედლის დანგრევის თანამონაწილე საბჭოთა კავშირის დანგრევის და ასე შემდეგ მაგრამ ამავდროულად მიუხედავად იმისა რომ რა თქმა უნდა კადრები გვიჭირდა ჩვენ ძალიან მაშინ იმ პერიოდში ხა მე სულ ახალგაზრდა ვიყავ მაგრამ ამას ვხედავდი ხო რომ ძალიან მოტივირებულები იყვნენ ჩვენი დიპლომატები მაგრამ ჩვენ არ გვყავდა ისეთი სერიოზული არ ჰქონდა ისეთი სერიოზული დიპლომატიური სკოლა როგორც ჰქონდათ რუსებს ხა რუსეს ანუ საბჭოთა კავშირს რომელიც დარჩა თქვათ რუსეთს ხო ასეთი სკოლა ჰქონდა მეტნაკლებად უკრაინას და ბელორუსიას და იქ იყო კიდე საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტები იმიტომ რომ საბჭოთა კავშირიდან კიდევ უკრაინა და ბელორუსია იყო გაერთიანებული ერების ორგანიზაციის წევრი ამიტომ მათ ასე ვთქვათ გარკვეული კორპუსი დიპლომატიური ჭირდებოდათ გაეროში და მის სპეციალიზირებულ ორგანიზაციებში და მეტნაკლებად ყავდათ ასეთი ადამიანები ჩვენ პრაქტიკულად თითზე ჩამოსათვლელი ყავდა ადამიანები ვინც დიპლომატიაში და საერთაშორისო ურთიერთობებში ერგოოდა მაგრამ ამის და მიუხედავად ალბათ მონდომებამ ენთუზიაზმა ძალიან შეკრულმა მუშაობამ პარლამენტის და მთავრობის რაც ეხა საერთოდ ჰორიზონტზეც კი არ არის
Ai ძალიან შეკრულმა მუშაობამ, ai მუდმივმა კოორდინაციამ, 24 საათიან რეჟიმში მუშაობდით. Ძალიან ხშირი იყო შემთხვევა, რაც ღამის 2-3 საათზე მივდიოდით სახლში და დილით 10 საათზე უკვე პარლამენტში ვიყავით. Შემდეგი მოწვევის პარლამენტში რა შეიცვალა? Ხო, და თქვენ ძანეთ რუსეთის განეიტრალება, უბრალოდ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სხვა შორის, აი ეს ისტორიული კადრები პრაქტიკულად იგივე სტამბოლის სამიძე, როდესაც ელცინმა დატოვა დარბაზი. Ანუ ეს ბაზების ხელმოწერასთან იყო დაკავშირებული და იმ ესე ვთქვათ graficul რომელიც უნდა care მოაწერა ხელი, მაგრამ ეს ანუ სკანდალი ბოლომდე არ მივიდა, მაგრამ იყო ეს მომენტი, როდესაც ესე ვთქვათ მიუხედავად იმისა, რომ კლინტონი და რა ვიცი ვინ არ ჩაერია, რაღაც მომენტში მან ესე ვთქვათ ავტოკალამი დააგდო და დატოვა დარბაზი. Მაგრამ მერე ეს ხელმოწერა შედგა ზუსტად იმიტომ, რომ მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა ძალიან აქტიურად ჩაერთო იქვე პრაქტიკულად და ძალიან დიდი იყო ესე ვთქვათ ერთის მხრივ ზეწოლაც, მეორეს მხრივ შეპირებებიც და ასე შემდეგ. Ანუ ჩვენ მარტონი არ ვიყავით. Და რითი გვეხმარებოდნენ მეგობრები რუსეთს, რა სპირდებოდნენ ან რას ჭალებში ემუქრებოდნენ? Იცით რა, ეხა ესე მოქრებოდნენ პირდაპირ არისო, მაგრამ ნუ ეხა მე პირდაპირ არ შემიძლია ბუნებრივია გითხრათ, იმიტომ რომ ეხა პირველი პირების მოლაპარაკებებს მიარვესწრებოდი, მაგრამ იყო რა თქმა უნდა, ესე ვთქვათ, აი ის მოცემულობა, რომელშიც იყო ნათქვამი, რომ აი ეს ვალდებულება უნდა შესრულდეს, თუ ჩვენ გვინდა რომ ესე ვთქვათ, მათ შორის ეკონომიკური განვითარება მოხდეს, მათ შორის ესე ვთქვათ, რუსეთმა მიიღოს სერიოზული მხარდაჭერები და ასე შემდეგ, არ მოხდეს იზოლაციაში და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, რუსეთისთვის განსაკუთრებით ახლა როგორც მე ეხლა ვხვდები ამ გადმოსახედიდან, სპეცსამსახურებისთვის სრულიად ნათელი იყო, მაგალითად, რას ნიშნავდა გნებავთ ბაზების გაყვანა და გნებავთ მით უმეტეს თბილისი ბაქოჯეი ხანის, ან თუნდაც შემდგომში მერე, ვთქვათ, იმ პერიოდში არისო ეს აქტიურად ლაპარაკი, მაგრამ უკვე თავში იხარშებოდა ხო შახდენიზის პროექტის განხორციელება. Სპეცსამსახურებმა ეს ყველაფერი იცოდნენ და ყველანაირად ამას ხელს უშლიდნენ, მათ შორის შევარნაძის ტერაქტის და აი ამ ტიპის მექანიზმების და მეთოდების გამოყენებითაც, მაგრამ რუსეთი იყო ძალიან დასუსტებული. Მათ შორის მაშინდელი სპეცსამსახურები, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ცუდის გაკეთება მაინც შეეძლოთ, ტაქსაქსულები იყვნენ და არ იყვნენ ესე ვთქვათ ისეთი ძლიერები. Პოლიტიკური ხელმძღვანელობაც იყო საკმაოდ დასუსტებული და ნუ რუსეთი იყო რეალურად იმ მდგომარეობაში მაშინ, რომ აი ერთი ბიძგი და შეიძლება ესე ვთქვათ მოსკოვი დარჩენილიყო და სხვა არაფერი რუსეთისგან. Ეს ვფიქრობ, რომ ელცინს და მის გარემოცვასაც ესმოდა საკმაოდ კარგად და აი ამ პერიოდში რა თქმა უნდა გაცილებით უფრო ადვილი იყო მათი დაყოლიება, თუნდაც ისეთ ხელშეკრულებებზე როგორც მათ მიაჩნდათ რომ არისო მათთვის სასარგებლო, ვიდრე სხვა ვითარებაში. დავბრუნდები ჩემ კითხვას, შემდეგი მოწვევის პარლამენტში რა შეიცვალა? 99 წლის მოწვევის პარლამენტში დაიწყო ბრძოლა, ჩემის აზრით ძალიან ადრევად, პოსტშევარდნაძისტული პერიოდისთვის. ვინ მონაწილეობს ამ ბრძოლაში აქტიურად? Შევარდნაძის მხარეს ყოფი ადამიანებიც და პარლამენტიც, რა თქმა უნდა, მათ შორის ზურაბ ჟვანიაც და ნუ მიხელ სააკაშვილიც, რომელსაც უკვე მიაჩნდა რომ 35 წლის როგორც კი გახდებოდა პრეზიდენტი უნდა გამხდარიყო. Საინტერესო რამეა, თქვენ სამივე ამ ადამიანს, ჟვანიას სააკაშვილსაც და შევარდნაძისაც ახლოს იცნობდით. Რა ურთიერთობები იყო მათ შორის სხვადასხვა დროს და როგორ იცვლებოდა ის დროსა და სივრცეში? Იცით რა, ნუ უფრო პირველ პერიოდში რა თქმა უნდა ჩვენაკლები ურთიერთობა ჰქონდა მე და სააკაშვილს შევარდნაძესთან. მე განსაკუთრებით შედარებით ნაკლები 98 წლამდე, როდესაც პირველად აქტიურად ჩავერთე ძალიან საკონსტიტუციო რეფორმაში, რომელიც ისეთი რეფორმა დაუდეს შევარდნაძეს წინ, რომ ძალიან მიკუს, რომ ფანჯრებიდან არ გადმოყარა, ვინც ეს რეფორმა შეუტანა, ხო? Ну, პრაქტიკულად დაახლოებით ისეთივე ფუნქციები რჩებოდა, როგორც დღევანდელ პრეზიდენტს. Და ამან შევარდნაძეს ძალიან ნათლად დაანახა ის, რომ ვთქვათ, მისი გაწევა უკვე უნდათ. 98. ვინ იყო ინიციატორი? Parlamente. Ჟვანია სააკაშვილი. Შეცდომა იყო. Მე ვთვლი, რომ 95 წლის კონსტიტუცია იყო ძალიან კარგი კონსტიტუცია.
მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო ამერიკის კონსტიტუციის მაგვარი დოკუმენტი და რა თქმა უნდა, ხა ამერიკას სხვა ტიპის კონსტიტუცია ეჭირდება და საქართველოს სხვა ტიპის კონსტიტუცია, კოპირება შეუძლებელია, ხო, ამ ხელა სუპერ სახელმწიფოსი და თქვათ საქართველოსი, მაგრამ სისტემა, რომელიც ამერიკის კონსტიტუციაშია ჩამოყალიბებული, ჩემი აზრით არის ზუსტად ის, რაც ჭირდება საქართველოს. Ანუ იქ არის ძლიერი პრეზიდენტი და ამავდროულად ძლიერი საკანონმდებლო ორგანო, ხო, ორპალატიანი, რომელიც შეიძლება ჩვენთანაც ორპალატიანი ყოფილიყო, ეგრეთ წოდებული checks and balances სისტემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და რომელიც აბალანსებდა ზუსტად, ესე ვთქვათ, ძალაუფლებას და ძალიან ბევრი რამ სხვა, რაც ჩემი აზრით იმ კონსტიტუციაში იყო ძალიან, ესე ვთქვათ, სერიოზული. მაგრამ ძალიან ბევრი იყო იმ პერიოდში მცდელობა იმისა, რომ თქვათ, ну ჯერ ლაპარაკი ხშირად იყო ხოლმე საპარლამენტო მოდელზე პარლამენტში. Მე ყოველთვის წინააღმდეგი ვიყავი და ეხლაც ვთვლი, რომ საპარლამენტო მოდელი ჩვენი ქვეყნისთვის არის დამღუპველი და დღევანდელი პრეზიდენტის და პარლამენტის და ასე ვთქვათ, მთავრობის ურთიერთობა ამის კიდევ ერთი ძალიან ნათელი და ასე ვთქვათ სურათია. საპარლამენტო რესპუბლიკისთვის საქართველო არ არის მზად და არც არის იმ ტიპის სახელმწიფო, სადაც საპარლამენტო რესპუბლიკა უნდა იყოს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ უნდა იყოს პრეზიდენტის განუსაზღვრელი ძალაუფლება, მაგრამ ჩემს რაც 95 წლის კონსტიტუცია საკმაოდ კარგად აბალანსებდა და იყო ძლიერი პრეზიდენტი, იყო ძლიერი პარლამენტი. Მთავრობა იყო, რა თქმა უნდა, შედარებით სუსტი და ეს გასაგებიც იყო და იყო მცდელობები იმისა, რომ შეეცვალათ კონსტიტუცია და ყოფილიყო შემოიღოთ ძლიერი პრემიერ-მინისტრის ინსტიტუტი, ან სახელმწიფო მინისტრი ყოფილიყო ძლიერი. Ეს განპირობებული იყო იმით, რომ მათ შორის ზურაბჟვანია თვლიდა, რომ და შეიძლება სწორათაც, მე ვფიქრობ, რომ ალბათ სწორათაც, რომ მან როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ თავისთავად ამოწურა და მერე უკვე ის პარლამენტის თავმჯდომარეც აღარ იყო და ის, ესე ვთქვათ, მაგრამ მანამდე იყო ეს, სანამ პარლამენტის თავმჯდომარე იყო. Ის თვლიდა, რომ მან პარლამენტის თავმჯდომარეც თავი ამოწურა და შეეძლო გაეკეთებინა ბევრად მეტი, ვთქვათ, იგივე აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაურის პოზიციიდან. Ვფიქრობ, რომ ამაში ლოგიკა იყო. Ანუ ამას მე ნეგატიური თვალსაზრისით არ ვამბობ. ის, რომ ადამიანს მიაჩნდა, უნდოდეს, რომ ვთქვათ, ერთი პოზიციისგან მეორე პოზიციაზე გადავიდეს, იმიტომ რომ თვლის, რომ იქ უკვე მეტის გაკეთება შეუძლია, ამაში ცუდი არაფერი არ არის თავისთავად. მაგრამ ნუ ჯანსაღ ქვეყნებშიც კი ასეთი პოლიტიკური ბრძოლა, როდესაც შენ სხვა უნდა შეცვალო, მისი ადგილი დაიკავო და მისი, ესე ვთქვათ, ფუნქციები წამოიღო, განვითარებულ დემოკრატიულ ქვეყნებშიც კი ეს ყოველთვის კარგ და ლამაზ ფორმას არიღებს და მით უმეტეს საქართველოს ვითარებაში. და ამან დაიწყო თანდათანობით ისეთი ფორმის მიღება, რომელმაც ჩაუყარა საფუძველი დაპირისპირებას, ესე ვთქვათ, ახალგაზრდულ გუნდსა და შევარდნაძისა და მის გუნდს შორის. Და მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნისთვის ნამდვილად ჯობდა, რომ ეს ახალგაზრდული გუნდი ყოფილიყო წინ წამოწეული ნელ-ნელა და საქმე გვეკეთებინა, ბევრამეში ამ ბრძოლამ ქვეყანა დააზარალა. Ანუ რაღაცები გადაყვა ამ ბრძოლას. რა გადაყვა? Ბევრი რამ ვეღარ კეთდებოდა ისე ამ დაპირისპირებაში, ანუ იმის მაგივრად, რომ ყოფილიყო ჯანსაღი დაპირისპირება, ვთქვათ, პარლამენტსა და მთავრობას შორის, ხო? Იყო ჩასაფრებულის პოზიცია, იყო ერთმანეთის ჯიბრზე რაღაცა გადაწყვეტილებების მიღება. მათ შორის, როდესაც შევარდანძემ დაინახა ის, რომ ვთქვათ, გარკვეულწილად მის ზურგს უკან უკვე ბრძოლა იწყება მისი ძალაუფლებისათვის, ის უფრო ჩაებღა უჭა იმ ადამიანებს, ვინც შევარდნაძის გარეშე არაფერს არ წარმოადგენდნენ და უნდა ყოფილიყვნენ, ესე ვთქვათ, მათზე დამოკიდებულები. და ნუ ეს კულუარული ბრძოლები, რა თქმა უნდა, ასეთი ახალი და სუსტი სახელმწიფოსათვის ყოველთვის პრობლემების მომტანია. შევარდნაძის მხარეს ვინ იყო ყველაზე ესეთი ლიდერი, ისეთი, როგორც მაგალითად მანამდე ვიცით, რომ ჟვანია იყო? ჟვანია თუ აქეთ ამ მხარეს არის, შევარდნაძეს მისი საპირწონე ისჭირდება, რომ პირობითად წარმატებას მიაღწიოს. ჩერჩი დაპირისპირება, ვთქვათ, რატომაც მოხდა მათ შორის რევოლუციის შემდეგ სუხანოლაშვილსა და მიხეილ სააკაშვილს შორის, განპირობებული იყო იმით, რომ ერთ-ერთ მთავარ წამყვან ძალად შევარდნაძის მხარეს მოიაზრებოდა სუხანოლაშვილი. რატო იდუმაზე ეს ფსონი? არ ვიცი, ვერ გეტყვით. ეს შევარდნაძეს ვეღარ კითხავთ ახლა. ამ პროცესებში რა როლი აქვს ძალოვან უწყებებს?
Da, chance tu ara rusuli quali am procesi. Ძალოვანი უწყებები იყო ძალიან კორუმპირებული. Ai ძალიან კორუმპირებული იყო და იყო ძალიან დიდი დაპირისპირება ჩვენსა და ძალოვან უწყებებს შორის, იმიტომ რომ ნუ ხა რაც მართალია მართალია, ჩვენ ძალიან სერიოზული რეფორმები ჩავატარეთ 95 წლის პარლამენტიდან მოყოლებული, მაგრამ ეს რეფორმები ბოლომდე ვერ მიდიოდა. Ვერ მიდიოდა ძალიან დიდი წინააღმდეგობის გამო. Albat გარკვეულწილად ამაში ახალგაზრდული გუნდის ბრალიც იყო, იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა ყველაფერი ერთად და დღესვე, რაც უბრალოდ შეუძლებელია, ხო? Ამ დროს შევარდნაძის მომხრე ძალიან ბევრ ადამიანს არაფერი არ უნდოდა და არათუ დღესვე არ უნდოდა, საერთოდ არ უნდოდა, რომ უახლეს ხანებში რამე შეცვლილიყო, არა და შეუძლებელი იყო, რომ ახალ ქვეყანაში და ასე ვთქვათ, ახალ საქართველოში, ვთქვათ, ყოფილიყო ძველი შინაგან საქმეთა სამინისტრო, ძველი სტრუქტურით, ძველი ხედვით, თლიანად ძველი კადრებით. Თუმცა მე არასდროს არ ვიყავი იმის მომხრე, რომ ერთბაშად უკაცრავად ამ გამოთქმისთვის გაგეხვეტა მთლიანად, ესე ვთქვათ, გამოცდილი და ძველი კადრები და პირდაპირ ახლები მოგეყვანა. Ეს სხვა შორს ის შეცდომა იყო, რომელიც ვარდების რევოლუციის ხელისუფლებამ დაუშვა და ძალიან ბევრი გადაცდომა, შეცდომა და დანაშაული, რომელიც მოხდა იმ ხელისუფლების დროს, იყო მნიშვნელოვანწილად იმის ბრალი, რომ ხშირ შემთხვევაში ეს იყო არაკომპეტენტურობის ბრალიც. Არაკომპეტენტურობის ბრალიც, იმიტომ რომ არ შეიძლება თლიანად მოიშორო, ესე ვთქვათ, ძველი და გამოცდილი კადრები. Კი ბატონო, უნდა მოიშორო კორუმპირებული, უნდა მოიშორო არაკეთილსინდისიერი ადამიანი, მაგრამ ასეთი არ იყო ყველა ბუნებრივია. Ღმერთმა დაგვიფაროს, რომ რომელიმე წყობაში, რომელიმე უწყებაში ყველა ცუდი იყოს, ხო? Ესე ხო არ ხდება. Და რევოლუციის შემდეგ პრაქტიკულად მოხდა ისე, რომ ყველა უწყებაში ჩატარდა, აი მართლა წმენდა და გახვეტა ხალხის, გარდა პარლამენტისა. Მე შევინარჩუნე ეს ძველი ადამიანები, რომლებიც ხოთ შორის დღემდე მუშაობენ, ზოგიერთი მათგანი პარლამენტში, იმიტომ ესენ იყვნენ ადამიანები, ინსტიტუციური მეხსიერების მატარებლები, ადამიანები, რომლებსაც აი მაგალითად პარლამენტში არის ქალბატონი ეთერსვიანაიძე, თქვენ ალბათ იცნობთ, რომელსაც შეგიძლიათ მოთხოვოთ 1964 წელს, თქვა ჩემი დაბადების თარიღს ავიღებ, 64 წლის რომელიღაცა რიცხვში გამოცემული დადგენილება და ის ადგება და ზუსტად იმ თაროს მიადგება, სადაც ეს დადგენილება დევს. Ასეთი ადამიანები არ შეიძლება მოაშორო უწყებას, არ შეიძლება უწყებას დაუკარგო ინსტიტუციური მეხსიერება და ჩვენ ეს გავაკეთეთ სამწუხაროდ 2003 წელს. Და რატო გააკეთეთ? Კითხეთ სააკაშვილს. Არა, მე ამის მომხრე არ ვიყავ. აღმოჩნდა რომ იმდენი კომპლიმენტი უთქვამ სააკაშვილს ჩემთან დაკავშირებით თავის ციკში. Რომ ვიყავი თეთრი ყვავი, რომ ძალიან ბევრ ამეში არ ვეთანხმებოდი, რომ რაღაცეებში ვამუხრუჭებდი, რომ რაღაცეებში ხელს უშლიდი. Კი, ეგრე იყო ნამდვილად. Როგორ ხდება ის, რომ მოქალაქეთა კავშირით არის არჩეული ხალხი 99 წელს და 2003 წელს ეს ხალხი ვარდების რევოლუციას აკეთებს? Რა ხდება ამ პერიოდში ისეთი და რითი განსხვავდება სააკაშვილის ჟვანიას თქვენი და შევარდნაძის ინტერესები ერთმანეთისგან ისე, რომ ვარდების რევოლუცია აუცილებელია? Ამდე ცოტა ხნით ადრე ერთი პარტიით ხართ ყველანი წარმატებული პარლამენტში. Საერთოდ, იცით რა, იაგო, ერთ რამესაც გეტყვით, რომ სხვათა შორის ხანდახან არის ხოლმე, რომ ადამიანები, მათ შორის დაუშვათ მე ჩემთან მიმართებაშიც მომისმენია, რომ აი შევარდნაძის მომხრე იყო, მე შევარდნაძეს დაუპირისპირდა და მე რა? Შენ რომ მოდიხარ პოლიტიკაში და თანამდებობაზე ხარ, ვინმეს ერთგულად მოდიხარ, თუ ქვეყნის ერთგულად მოდიხარ? შევარდნაძეს რო ემსახურო, იმისთვის მოდიხარ და მოქალაქეთა კავშირს, თუ ქვეყანას რო ემსახურო, იმისთვის? Მე მოვედი იმისთვის, რომ ქვეყნისთვის მემსახურა. Და ვიდრე შევარდნაძის ერთგულება ჩემთვის გაიგივებული იყო ქვეყნის სასიკეთო, ესე ვთქვათ, მოქმედებებთან, მე ერთგულად ვაკეთებდი იმას, რაც გასაკეთებელი იყო. Მაგრამ როდესაც შევხედე, რომ სამწუხაროდ შევარდნაძის მართველობა უკვე იღებდა ისეთ ფორმას, და ეს მე არ მეხება მარტო, იგივე ხება, რა თქმა უნდა, ჟვანიას და სხვებსაც, ხო, ვინც ასე ვთქვათ, ეს გადაწყვეტილება მივიღე. Როცა დავინახე, რომ სამწუხაროდ მისი გადადგმული ნაბიჯები, მისი გადაწყვეტილებები, მისი საკადრო პოლიტიკა უკვე ქვეყანას არასწორი გზით წაიყვანს, რა თქმა უნდა, ჯერ მე მას ვუთხარი და არა ერთგზის ამის თაობაზე
და მერე როდესაც უბრალოდ მან ეს არ გაითვალისწინა, არ შეისმინა, ბუნებრივია. Რა იყო ის მომენტი, როცა თქვენ ამას მიხვდით და მასთან საუბარი გადაწყვიტეთ ამაზე? Მან როგორ მიიღო? Ერთ-ერთი ყველაზე ისეთი, რომელიც აი მახსოვს გამოკვეთილად, მე ბოლო პერიოდში ბევრჯერ მქონდა ამასთან დაკავშირებით საუბარი, მათ შორის ძალიან მაღალ კორუფციასთან, რომელიც იყო, ესე ვთქვათ, ხელისუფლებაში და მახსოვს ერთ-ერთ ყველაზე კორუმპირებულ მინისტრს მიმტკიცებდა, რომ მამამისის დანატოვარ სამოთახი ამბინაში ცხოვრობსო. Ვთქვათ, ვეუბნებოდი რა სიტუაცია იყო კონკრეტულად რეგიონებში, რა სიტუაცია იყო უბრალოდ ქვეყანაში, ხო მანაც ძალიან კარგად იცოდა, მაგრამ უფრო ნათლადა. Ყველაზე მწვავე საუბარი ჩვენ მქონდა, ეს იყო 2003 წლის აპრილი. Როდესაც მე მას ვუთხარი, რომ თუ თქვენ არაფერს არ შეცვლით მეთქი. Უკვე კამპანია დაწყებული იყო, უკვე ესე ვთქვათ, დაპირისპირება იყო. სხვა შორის მახსოვს ვუთხარო, თუ თქვენ არაფერს არ შეცვლით მეთქი, აუცილებლად რევოლუცია მოხდება ქვეყანაში მეთქი. Ახსოვს ძალიან გაბრაზდა. Და ეს იმიტომ კი არა, რომ მე მინდა ან ვინმე გეგმავს მეთქი, მაგრამ ეს ნამდვილად არ იყო არანაირად წინასწარ დაგეგმილი. Უბრალოდ ვუთხარი, რომ თუ თქვენ ეს ადამიანები, ვინც ახლა არიან თქვენ მთავრობაში, ვინც ბიუჯეტის 80%-ს იპარავს, თუ კვლავ ამ ადამიანებით აპირებთ ხელისუფლებაში მოსვლას, თუ იმ ადამიანებით აპირებთ პარლამენტის სიის დაკომპლექტებას, რომელზეც ახლა საუბარია და უკვე იყო ლაპარაკი რა ტიპის ადამიანებით აპირებდა ის დაკომპლექტებას, მე ვუთხარი მას, რომ ადამიანები ითხოვენ ცვლილებებს, ასე შეუძლებელია მეთქი და აუცილებლად რევოლუცია მოხდება თქო. Და გიპასუხოთ. Არ დამიჯერა. Და სხვათა შორის მახსოვს ისიც ვუთხარი, რომ თქვენ და თქვენი მთავრობა ისე იქცევით მეთქი, რომ მოიყვანთ სააკაშვილის ხელისუფლებაში მეთქი. Და მე მჩება შთაბეჭდილება მეთქი, რომ თქვენ გინდათ, რომ სააკაშვილი მოვიდეს. Ანუ სააკაშვილზე რა წარმოდგენა გაქვთ? Ძალიან ადეკვატურ ობიექტური. Მე არ მინდოდა სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლა. ერთპიროვნულად მისი მითუმეტეს ერთპიროვნულად ხელისუფლებაში მისი მოსვლა ნამდვილად არ მინდოდა. Იმიტომ რომ აი საფრთხეები, რომელიც შემდეგ გამოჩნდა ავტორიტარული მართველობის და არათანმიმდევრულობის თვალსაზრისით, ჩემს ნათელი იყო, რომ ეს შეიძლება პრობლემა გამხდარიყო. Და ამიტომ იყო, რომ მე შევარდნაძეს ვუთხარი, რომ მჩება შთაბეჭდილება, რომ თქვენ კიდე სააკაშვილი მოვიდეს ხელისუფლებაში და მას ხელს უწყობთ, თქო, ძალიან გაბრაზდა. Ამ დროს მასა დამოკიდებულება აქვს სააკაშვილთან. რას გაიგებ? ეს არ იყო მარტივი ადამიანი, ხა ძალიან საინტერესო ადამიანი იყო სხვათა შორის. Ну, ხა ცნობილი უმორისტი, ცნობაც ბუნებრივია ქონდა. ერთი რაც მას ქონდა ძალიან განსაკუთრებული თვისება, რომელიც არასოდეს არ ქონდა სააკაშვილს, გისმენდა. Ანუ მოსმენის უნარი ქონდა. შეიძლება არ გაეთვალისწინებია შენი აზრი, მაგრამ ყურადღებით გისმენდა, არ გაწყვეტინებდა და ну, იყო შემთხვევები, როდესაც განსაკუთრებით პირველ პერიოდში, როდესაც შეიძლება შენი აზრი გადაეხარშა და მე მიხვდებოდი, რომ გაითვალისწინა, რაც ვუთხარი, მაგრამ სამწუხაროდ მე ბოლო პერიოდში ეს უკვე აღარ იყო. მაგრამ სააკაშვილი მე ერთხელ თქვა შევარდნაძემ ძალიან ცუდი რამე, რაც ჩემთვის იყო აი შოკის მაგვარი, იცით, და ვუთხარი კიდეც მას, რომ ეს მეთქი როგორ თქვით მეთქი? Убралот როგორ ჭკვიან ადამიანს, ეს როგორ მოგივიდათ მეთქი, რომ ეს თქვით? ურექში იყო იმედის ქალაქის გახსნა. Და ეს უკვე ის პერიოდია, როდესაც ჩვენ საკმაოდ დაპირისპირებული ვართ შევარდნაძესთან. Და მან თქვა ესეთი რაღაცა, რომ აიო ხანდახანო მინდაო, რომ ეს ოპოზიციაო ხელისუფლებაშიო მოვიდესო. Და ყოველ ფსრო გააფუჭებდნენ და დაანგრევენო, და დაახლოებით ესეთი იყო კონტექსტი, რომ მე მიხვდებით ჩემს ფასსო. ეს იყო ჩემთვის შოკი. იმიტომ რომ მესმის, რომ შეიძლება გული გეტკინოს, რომ რაღაცები არ დაგიფასეს. პოლიტიკოსებს ხშირად მიგვაჩნია, რომ დაუმსახურებლად არ გვაფასებენ, დაუმსახურებლად გვაყენებენ შეურაცხყოფას, მაგრამ ამის და მიუხედავად არ შეიძლება მოგინდეს, რომ შენს ქვეყანაში საქმე ცუდად წავიდეს, იმიტომ რომ შენ დაგაფასონ. და მას ესე გამოუვიდა ამ გამოსვლით და ეს ჩემთვის იყო ძალიან მიუღებელი. Და მე ამ კონტექსში ვუთხარი მას, მაშინ როცა ვუთხარი, რომ თქვენ სააკაშვილის მოსვლა გინდათ მეთქი ხელისუფლებაში, თქო. ის ხედავდა სააკაშვილის რისკებს? რა თქმა უნდა.
შეუძლებელი იყო, როცა გვერდით იყო ზურაბ ჟვანია, არ დაგენახა, რომ ჟვანია იყო ბევრად უფრო გაწონასწორებული, ბევრად უფრო კომპეტენტური და ბევრად უფრო პროგნოზირებადი ფიგურა, ვიდრე სააკაშვილი. Როგორც შეიძლება ეს არ დაგენახა, მით უმეტეს ისეთ ადამიანს, როგორიც არის შევარდნაძე. Da, tu ar da do mașini Joaniaze. Tu ești odată rău să acași unii smosului să riscă eu. Ha, arăți. Pacte iarom, e ha, mever uit că romai ne-am zis să acași unii da do psoni, magram. Colșem, tu ași ce mi-a Joaniaz gadzliere, ba, serci e bna rău să acași unii gadzliere, boi. Și eleba picrob darom, ai am cidil și gavi marjovdit, ara me de joania da sa aket sa kashuli, ara me de vin me vin smistui si kneboda u promisareb. Joania sa adamu gide buliba konda am sart hismi marta. Mihail sa kashuli, et pirul lui Hili suplevaș. Ara, arat konda arunduda. Anu, uzdat li sa sa kashu ka konda is ceamu kalibe bulirom. Uzdat cu toate istorii gâhte, bădo, rugurtski gâhte, bădo, imi tot ce președintele unda gâmptare. Ești cât șerș cu lider să-ți condă, ești, mă rog, imasar gâmovida. Mihai să gâșuș gâmovida. Gâmovida. Să nu rom gâmovida, imi tăm rom. Iți tra șanse imi să rom să gâșuș șeț tome bi arda eșua, aseti șeț tome bi tragicul, dramatul șeț tome bi arda eșua. Chiar supleba și moslui șemtec. Tu ești gata, da, președinte, orbuția, normul da, hotit, lisa, sa, și ca ți-l vei meti, o vidre, mașinul ți-a uzdat hotmet, lisa, sa, și gata, președinte. Na gramis, rom, arde, bis, revoluția, mohta, i se rugurți, mohta, mașinat, honda, și ordine, sprale, uluba, gadam, scot. Istrom, ai rad ghitharit, Jerome, istrom, ani, cam de mi, oana, sa, merom, adamia, nebi, ucă, practic, ulat, uchi, dure, sati, unengam, țare, bule, biho, ușucoba, ugazoba, uhelpasoba, este se utcat, struliat, umetesc ce-mi trăiești, ara simpatiuri, ara garegnul, ara med tipa jurat, hoc, te-ai bitra, ara tkondara sa s-o ambo, brota damianul, ara arminda, vin mezera mea, este ca omuides, ara simpatiuri tipa jebi, heli supleba și romlebi, regresisc, maciune blebi, uproi, unen vidre, progresis, ho, adamian, psundu, de tașcarat, slile bebi, cu ana uco, așcarat, iho, i se tuitare, bași rodesat, iho, criticulat auzilebeli, nu cu anași muhtari, o radicaluri țulilebebi. Am radicaluri țulilebebi, sa damia nebi, zalian motmine bi te lodne, dobrom, zalian ahali, od kiwili, da cirilo bebi, cu at samu kalako da pe rispirebis, da aravi sarundo, da rad kmaundais. Amitom, damia nebi, zalian, kbilis, kbilze, da cerit, martla, elode bodne, orieta samitlis, arcevneps. Da, strulia nateli, o ce-mi tu, sairoca regionul și dau dio, dio, sau brebo de Adamian, epshoma și burgeanțe democrate, bi, ce-mi sau că vii repti, vii credit că ești da, naționalul meu zroba, sau că. Strulia nateli, o ce-mi tu, Adamian, epshoma, o zalian didi mothona, strulile bebis. Da, amis ardana, hua, ai rogor să hadresc teba, rode să-ți heli supleba, arhe dau simas, rom probleme, bistina ședgas. Ho? Amis ardana, huari, oltui salient am rupeli, heli suplebisatus. Dar ce vor nazi, o cu izolire buli, zalian. Mi-u hedat emisar, mi-am agaltat, voi obne bodi, zalian gut spelat, huala pers, u cu e bodi. Ram gomare oba regiune, psi ram olodinia, roma damiene be armu itmene, narceau nebisca albebas. Magram, nu, mohta ise rogorc mohta da shemde gukve meore tragikuli shetsoma romelmats ukve ai gvirgvini da do kho ai am sakits da ganapiroba ukve vardebis revolutsiis gaformeba rogorc eseti es iqo varis tkma ganmeorebiti archevnebis danishnaze imtom rom rodesats ukve revolutsiuri ese vtkat moulenebi midioda kho da ukve ertat viqavit chven samiveni ჩვენ არ გქონდა სხვა შეერს გაგიკვირდება და სააკაშვილიც კი არ ეთხოვდა შევარდნაძის გადადგომას. ჩვენ ვითხოვდით ხელახალ არჩევნებს, ხელახალი არჩევნების ჩატარებას და მე მაშინ ვუთხარი რომ ხელახალი არჩევნები მეთქი იქნება გამოსავალი. ეს რომელი თვეა და ახლა? ეს უკვე ნოემბერია, უკვე ვარდების რევოლუციის პროცესი დაწყებულია. აი კრწანიში როცა ვიყავით ჩვენ მისული მაშინ. Magram samțoharot, man mașin tkua, ha rogor ce ha itulian, ha web schelul suplebis caro madgenle biro, ha gata sa ho tasikaci harto parlamentistino, tu ha tasikaci odar pe cari kneba.
Da, arăna era ce unul s-ar da un nișnău. Ai arce unul birum, da, e nișna și avarnați. Cuernis istoria, ți-au uitat de schoami martule. Anu muhte bodara. I knebu da garme ore bite arce unul bi. Ahal gazduli este cu at gundi. Didi albatobit, am arce unul și ai rebda zalian dit hmas. Anu parlament și knebu da schva configurația. Magram. Ari knebuda, Israel revoluției smere mohtar, odesat mteli, struli zala upleba, kad movida revoluțiuri, sameulista, revoluțiuri zale bishelși. Ce n-ar ruga, uita, mi-i spus, zat. Struli zala uplebi shelși, asa rebat. Ce n-ar ruga, uita, zat. Magram, imi spus, rom, sa parlament od zala upleba, aguero, helși. Da, mere uga, nela, nela, tkat, sam taurobo, da sa prezident, Israel revoluția. Am mis zauga ihoda, es ase robom tari, o hela hali arceune, bișem tu faci, cum mi-i spus, ne-am dat bațile, tu ca pis. Ai tu ne-am dat arui ca uitom zatora, și gamo ihata, i sunt zatari ca uit. O la perși. Rașe, stăm aici. Ima și rând răzbițina Ioan Ișulia, ca i sunt plecat. Mi-i spus, magram, ai tu ne-am dat arui ca delegat, o să hedina rogur picrot. Sadic na ișe, stăm aici, dașe, bulilo, desat. Ești, sruli de la opleba, tu ne-am schelșit, gadam, uvidam, magram. Tu ne-am schelșit, sruli de la opleba, o să acaș, uli schelșit, am mucit. Acrașe, stăm aici, ne-am dașe. Sam Cuharot, Hamed Zalian Micirs, Paton Zurab ze Saubari, tundat simit, om, schoastrum, olp, stau, da, ne pot cu atragat, da, mi-a nurut, e tot vebsta se șemde, tundat simit, om, romis, cartaicul, ola, tragicula, ta, arariho, da, tulie, gardat, sula, da, mi-a ze Saubari, magram, e tulie, romis, o joanie, și ce-ți პირველ რიგში ის როდეს რამაც ხოთა შორის განაპირობა ჩემი და ზურაბ ჟვანიას ყველაზე დიდი ნუ ჩხუბი ასე დავარქვათ და კამათიც არ იყოს იყო ჩხუბი და პრაქტიკულად ჩვენ არ ველაპარაკებოდით ერთმანეთს როცა ის გარდაიცვალა ანუ ძალიან ცივი და ესე ვთქვა საქმიანი საუბარი ქონდა იმიტომ რომ როგორ გითხათ ახლა გადაგდება ჩემი, უკაცრავად ამ სიტყვისთვის, დაიწყო ინაგურაციის მეორე დღიდან. Და იმ პირობების დარღვევა, რომელიც მე მომცეს ერთად ზურამ და მიშამ. Ხა პირობა იყო ეს. Ის რომ სამეული ერთობლივად მივიღებდით გადაწყვეტილებას, ის რომ ესე ვთქვათ კონსულტაციები იქნებოდა ერთმანეთთან, ის რომ არც ერთი ადამიანი ისეთი არ დაინიშნებოდა არც ერთი ჩვენგანის მხრიდან, რომლის მიმართაც რომელიმე ექნებოდა არგუმენტირებული პრეტენზიები. Ის რომ პარლამენტის სია დაკომპლექტებოდა პარიტეტულ საწყისებზე, ანუ სია გაიყოფოდა 33-ად და ესე ვთქვათ, ერთი მესამედი იქნებოდა დაკომპლექტებული სააკაშვილის და მისი თანაგუნდელების მხრიდან. Ერთი მესამედი ზურაბ ჟვანიას და მისი თანაგუნდელების მიერ, რომლებიც ასევე იყვნენ გარკვეულწილად ჩემი თანაგუნდელები, მაგრამ ერთი მესამედი იმ ადამიანების მიერ, ვინც იქნებოდა ჩემის მხრიდან რეკომენდირებული. Მე მახსოვს მე ძალიან ბინძური კამპანია, რომელიც სხვათა შორის ორივე მეტნაკლებად დაიწყო ჩემ წინააღმდეგ, როცა მე ამის წინააღმდეგ გამოვედი, რომ აი ბურჯანაძეს უნდა რომ თავისიანები შეიყვანოს სიაში, ვინ ჩემიანები? Მაგალითად ივლიანე ხაინდრავა? Რომელიც მე ჩავსვი სიაში, ჩემი კვოტით. Და არგუმენტი იყო ესეთი, როცა მე კამათებოდნენ, რომ რადგინდა ივლიანე ხაინდრავას როსვამ, რომელიც გაგვიშრობს სისხლს. Და ჩემი პასუხი იყო, რომ დიახ, სწორედ იმიტომ, რომ გაგვიშრობს სისხლს და ყველაფერზე თავს არ დააქნევს, ამიტომ უნდა იყოს ეს კაცი სიაში მეთქი. აი ესეთ ადამიანებს ვსვამდი მე სიაში. Რომ არ ყოფილიყო მორჩილი უმრავლესობა. Და ეს წინადადება 1/3, 1/3, 1/3 როგორ შეიცვალა საბოლოო ჯამში რა დაჯდა? Აი რაც დაჯდა მაშინ. Რამდენი იყო, რა ვიცი, ჩემი რეკომენდირებული 15? Საბოლოო ჯამში ესე დარჩა. Მეორე დიდი შეცდომა და ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა სხვა შორის, იმიტომ რომ შეცდომა, რომელიც ძალიან ძვირად დაუჯდა ჟვანიას, შეცდომა, რომელიც ჩემის აზრით ძვირად დაუჯდა სააკაშვილს, იმიტომ რომ არა ის ერთპიროვნული და განუსაზღვრელი მართველობა, რომელსაც ყველაფერზე ხმას აძლევდა ნაციონალური მოძრაობა,
am de niște stomi, dar și eu bulea ricne, pe magram. Ești o ședare, tu ca te si variante, vidre și de cu coaurie, tas roași, exact, catastrofa, te pot amere. Ai joani, ești stoma, mai intrai o garda emisarul, iroi, bani, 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 prezidenta te gărtuili, e sa se aduco. Ma sucurub din zaliam strilat. Ma gram, zaliam seriozul im hardac era gana piroba, iman rom, maciori cioeni uțhoili partniorebi, zaliam beuria damieni axa cartoloși. Tulidarom same ulir, tvanet stava balansebdit. Anu, Israț Makda, Mev, Tuat Konda Sakașul, Israț Makda Sakașul, Konda Zura, Joani, Israț Makda Zura, Zragața, Tuzit Konda Meda, se șemde. Ho, e smartla, idealuri varianti și ele bago pili. Ho, Romar dați la bulico și gnița la uplebistui sprizola. Rohla e la perime. Da, mi-e scoate și ori, zvuthari. Da, gawa ptile. Ce mi-e, se tuat, tana, mebzolebi, revoluțiuri, same ulidan. Umbrelat mătii arz halchi, dar arz gmerti argu apati eps mătii. Tu e hați cei însăcni zgete biznat, sau ater tvanți zala uple biz arz mevaze da uite cât mătii picri magram da ițes. Joani aș gădat cu atile baro maximalura ta xule buda sa acașuls. Ce mi distanțire biz ponzerat cu unde oimit campi robe bulir, ma samit met indo biz ma pove ba undo da. Da, șemdeg istulidarom, mi-i ședzleb da ucoem, tlianat zala uple biz halchi arabas. Magram ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა. Და რომ ყოფილიყო ის რაც თავიდან იყო დაგეგმილი, რომ დაუშვათ მე და ჟვანია და ეს გუნდები ერთად ვიქნებოდით გარკვეული დამბალანსებელი სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის. Ასეთ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მოვლენების სრულიად სხვა ვითარებაში, სხვა ესე ვთქვათ კალაპოჩი წარიმართებოდა და ეს იქნებოდა იდეალური ვარიანტი ქვეყნისთვის. Კატასტროფული შეცდომა იყო ჟვანიას მხრიდან. Რაც მან გააკეთა პარტიასთან მიმართებაში, როდესაც თავისი პარტია შეუერთა ნაციონალურ მოძრაობას. Აი მაშინ მოხდა ჩვენ შორის ყველაზე დიდი დაპირისპირება. Არა, მაშინ არა, უკაცრავად. Პირველი დაპირისპირება იყო აი ამ CF-თან და კონსტიტუციურ ცვლილებებთან დაკავშირებით. Ეს იყო 2004 წლის მარტი. თქვენ არ გემახსოვრებათ, ხა ალბათ, რა ვიცი, თუმცა თუ შეიძლება გაგვნან ნახე ეს კადრი, როდესაც მე გამოვდივარ შეხვედრიდან და ვამბობ, რომ მე უნდა თმეთქი მაიძულონ, რომ გადავდგე. Და მაშინაც არ დამიჭირა მე მხარი სხვათა შორის არც საზოგადოებამ. Მე პრეტენზიები ბურჯანაძესთან ბევრი აქვთ. Რომ ხომ იყავი, ასე იყავი, ისე იყავი და თურმე ყველაფერი რატო არ გავაკეთე და ყველაფრისგან რატო არ დავიცავი ქვეყანა. Არც ერთხელ კრიტიკულ სიტუაციაში არც სრული ძალაუფლება არ მომცა საზოგადოებამ. Nu struli, ciarciuepsi, ha mi ar stă armindu, da, uzurpatorul copilului. Arți criticul, în momentul în care arți certhan, care ar da migira. Magalitatea sa Constituție, trulile bebis dros. Rodesați pirvelat, gadait era Constituția ise, romișia, zrogors, prezidenti, suplebebi, ikna usașuelot gapartoebuli. Parlamentii supleba mosile bis harjs. Am dros meu parlamentis tamjdomare. Vibrzui practiculat marto. Practiculat marto. Arts media, arts NGO sectori, arts parlamenti mem hars armichers. Uprometiți, mediați da NGO sectori, ca modienda, ca teben comentare. Sunt burgenadze, sakutari zala uplebis dacă argo arunda. Sakutari zala upleba ugondu, ca trawati, o, kvenis meu repiris. Parlamentis თავმჯდომარის ძალაუფლება და ამ ძალაუფლების შეზღუდვა და პარლამენტისთვის წართმევა პრეზიდენტისათვის უზურპაციული ფუნქციების გადაცემის ხარჯზე. Მიშას რა თქმა უნდა ეს ძალაუფლება? Რა შეიძლება ამ ნაწილს რომ პარლამენტი ჭირდებოდა? Რომელიც პარლამენტს ქონდა ის? Მას ჭირდებოდა რა შეიძლება მეტი ძალაუფლება, რომ პარლამენტი არ ყოფილიყო მაკონტროლებელი, არ ყოფილიყო ძლიერი ორგანო და ყველაზე საოცარი იყო ის. Რომ ამ ბრძოლაში მე ყველაზე მეტად ვისი იმედიც მქონდა ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარის ადამიანის რომელმაც მართლა ძალიან ბევრი რამე გააკეთა საქართველოსი პარლამენტარიზმის ჩამოყალიბებისთვის ზურაბ ჟვანი მე მისი იმედი მქონდა მაგრამ მან მე მხარი არ დამიჭირა რა თქვა თქვა რომ ეს საჭიროა ეს მან თქვა რომ მათ საქმე აქვს საკეთებელი და პარლამენტისთვის არ ცალიათ ვინ იყო მაშინ ეს იყო კატასტროფა
Da, ești cu 10 ani, imisa, rom, cu anași, sakartoloși, parlamentarismi, roli, da, ești cu tanda, tanșem, cirebas. Da, ucilebat mi-i vidoti, tic sadas mi-i vidoti, tak ide mi-i meurep. A ucilebat mi-i dau tkoa. Aravin, ambrzolași, parlamentis, sidzlieris, dacvis, brzolași, me, rogurc parlamentis, tam ždomares. Aravin ar damici ram hari, da, sazugadoebat, mediat, stara, sam taurobo sectoric. Ahva, este vtkoat, iars, pro burgeanadze stau și zalau plebis, dat mă barunda. Meure. ასევე მოხდა, როდესაც იყო სიებთან დაკავშირებით ლაპარაკი. Სიები მერისთვის ჭირდებოდა. Ნაცნობობით დავნიშნავდი ხალხს ადმე როგორმე პარლამენტის თავმჯდომარე. Მე მჭირდებოდა სიებში დამოუკიდებელი ადამიანები, ისეთები, რომლებიც არ იყვნენ პირდაპირ მიმული ნაციონალურ მოძრაობასთან, იმიტომ რომ პარლამენტი არ გამხდარიყო ნოტარიული ბიურო. Და ყველაფერზე არ მიეცა კენჭის ყრის დროს ხმა. Arts mașina ar da micirez fari, da, a ese nela nela da itzho, naționalul imodzraobis gadzliereba, saak ashuilis, helisuplebis, usashuilot gadzliereba, amas mere mohua, joani esmier, partiis gaukmeba, da șerteba naționalul imodzraobis, ad mesi ko politicul, ad miarci ubrota kazura, n-am duhat zalianic cu ani politicosi, udaut. Da, zalian progresul, zalian pe vreme și magram. Miaruți mas ubrăut, ai să ti șed stoma rogor da e marta. Dar mai mas utharic e deț, romșen zalian ina ne, zalian zuira da gici de pamet că e șed stoma. A cat si si o argumenti rog ufru da uva hlop de vise avar. Ho, frat hlond. Anu sa kutari parte is ik șerteba, rom sa ak așul zarkonu da e ču eno bi sa pudzueli, rom es parte iau tkot gadzli erde boda da șemdek rame si zam da magram. Hol sa intereso iko is rom. Martalia, ratkama unda es partia, es vtkva, da burgeanze demokratebis saphudzveli, ratkama unda iqo Joanias gundi, amaze ori azri ar arsebobs. Gamotstilebit, es vtkva, sakmismtsodneebit, ase shemdeg, archevnebshits ratkma unda am gundma zalian bevri sakme gaaketa. Da mi aravitar shemtkhovashi ar minda, rom ramenairat, es vtkva, mati tsulili da shemamtsiro. Magram, es iqo burgeanze demokratebi. Samartliani ai o toară, samartliani cu burgeanzi care și es gundi, vergavi doda. Da, vermi repta im șetex, rașetex, ați mi repta. Ce îmi zgare și oarde absoluția, vermuhte boda. Rai cu tkveni asetițului. Ranațel și rău. Hola, prin șrum, hola, hola, națel și magram. Dați hebi, dați hebuli. Gadamțuati, n-am duilat, da, mizgunți, magra. Am partii, si se gaukmeba. Rom ce-mi ta naratu și tahme buliari, o arame televizit ca uike. E o upatie bel. Are la parage vodit, așa în ertoane. Ara, mi-ara oare, hai să dame, dar zurari, hai să dame, rom să cum este roța cirde pe ha. Mi-ore da mesame piri cu rana și gaubut odit ertoane, sta urmilzi telefonii, dar ziar guepasuha. Consultația cu conda telefonul sau obrobdit, magram este cu zalian, se vtkva, CV, formaluri sau bare, o să faci ce mi-am hridan, da, se vtkva, uki duresat, șezguduli. Hol zalian, concretul, s-a chitreptat dacă au șeptit, e ce mi-am zis, opa, e bel. Meci autoalero, e cu didi galati. Ეს ნაბიჯი რამდენად გამოადგა ჟვანიას, მაგალითად მისია სააკაშვილის ურთიერთობები, როგორი იყო ამის შემდეგ. Aranairat ar gamotka, sakmets mangashia, me imitom tkvi rom, ai me ubralot mikvirs rom asetma ჭკვიანმა კაცმა, როგორც ჟვანია იყო, როგორ მიიღოს გადაწყვეტილება. Მისი და სააკაშვილის ურთიერთობა ვარდების რევოლუციის შემდეგ როგორ განვითარდა ჟვანიას სიცოცხლის ბოლომდე? Როგორი ურთიერთობა ჰქონდა თქვენთვის ეს ცნობილი იქნება? Მარტივი მათი ურთიერთობა არასოდეს არ იყო. Arasodes ari, omagram, nu, mai mult stilobne, ertvanitan, metnaklebat, ragaca, se tkva, ragaca, arčuepši, surtirtoba, dalage, bulj, opli, omagram, i ogamale, bulj, brzola, ratkva, onda. Brzola, zala, uplebis, pista, gada, kačo, zala, uplebis. Ratovermo, herhtat, hui, nia, zrti, stroj, sami, adamiani, hartovis, didihania,
ერთად მოდიხართ ფაქტობრივად თქვენ შვანიას მოყვანილი ხართ ესე რომ ვთქვათ პოლიტიკაში და მიხეილ სააკაშვილიც ასე გამოდის. Რატო ხდება ის რომ თქვენი აზრით ვერ ლაგდება სიტუაცია და საბოლოო ჯამში იმაზღებულობთ რასაც ზღებულობთ. Რა უდევს ამ საფუძვლად გარდა ძალაუფლების სიყვარულისა? Არაფერი. Მე ამ პრეტენზიას ნამდვილად არ მივიღებ. Არ მივიღებ იმიტომ რომ არ არსებობს ადამიანი და ფაქტი რომელმაც შეიძლება ეს პრეტენზია მიმაღებინოს. Მე ყველაფერი გავუკეთე იმისათვის რომ ეს ერთობა არ დაშლილიყო. Ძალიან ბევრი რამე დავთმე სხვათა შორის, მათ შორის პირველად ეს სიები. Ну, конституციის დათმობა არ მინდოდა, მაგრამ ახლა ჩემზე ეს არ იყო დამოკიდებული, ხო, ერთი ხმა მქონდა ბოლოს და ბოლოს. ვილიყო მაშინ, ვინც არ დაუჭირა მხარი საკონსტიტუციო ცვლილებებს საჯაროდ. Მახსოვს რა იყო ხალხი პარაში პარლამენტში, ვინც ნაციონალურ მოძრაობაში არავი. Ცო მოძრაობაში არავი. Და ვინ იყო ინიციატორი და აქტივისტი, ვისაც ევალებოდა ამ საქმეს? Არა აქვს მნიშვნელობა, მან თავი იყო მიშა და ზურა. Რომლებმაც ეს პროექტი გააკეთეს, შეიმუშავეს და არ შეუწუხებიათ დიდად თავი, ხა გასაგები იყო რომ ყველა ხმას მიცემდა ამ პროექტს. Ვარდების რევოლუციის თანაავტორისგან მე მგონი მაყურებელი მე უფრო დეტალურ აღწერას მომთხოვს ვარდების რევოლუცია როგორ ხდებოდა. თვითონ რა ხდებოდა ამ ორი თვის განმავლობაში. Და თქვენ როდის გაარკვიეთ რომ პროცესი იმდენად შეუცევადი იყო რომ აქედან რაღაც გამოვიდოდა? Та ეს ამბავი ისე უყალოდ არ დაიშლებოდა როგორც მიტინგების უძიდესი ნაწილი იშლება. Იცით რა, მე მქონდა იმის ირწმენა რომ აუცილებლად რაღაცა შეიცვლებოდა და მე ვიყავი ქუთაისში, როდესაც შედეგები გამოაცხადეს არჩევნების, რაც იყო შოკი რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ჩვენთვის, ბურჯანზე დემოკრატებისათვის, იმიტომ რომ თავიდან მინიმუმ 17-18% იყო, თქვა ჩვენი მხარდამჭერების რაოდენობა. Მერე ცოტა იმ ფონზე, როდესაც სააკაშვილმა უკვე ბოლნიში ქვების როლა დაიწყო და ასე შემდეგ, ვთქვათ, ცოტა ჩამოიწია. Და ესეც იცით როგორი რაღაცა იყო, რომ აი სამწუხაროდ ხალხის რაღაც ნაწილში იყო მოთხოვნა აგრესიაზე, იყო მოთხოვნა რევანშზე. Და იყო შემთხვევები, როდესაც არჩევნების დროს შეხვედრებზე მე მეუბნებოდნენ, რომ ცითრა ქავტოინო, თქვენ ძალიან მოგწონ ხართ, ძალიან გვინდა რომ თქვენ აგირჩიოთ. Მაგრამ აი თქვენ ყოველას არ დაიჭერთ. და აი სააკაშვილი ყოველას დაიჭერს. Და ჩემ პასუხი რომ იცი რა, ყოლა არ უნდა დაიჭირო, უნდა დაიჭირო ვინც დასაჭერია. Თან არგუმენტირებულად. ეს მე მგონი ძალიან გვიან გააცნობიერა ძალიან ბევრ ადამიანმა, იმიტომ რომ პირველ პერიოდში რევოლუციის შემდეგ ძალიან უხაროდათ, როცა ყოველას იჭერდნენ. Და მაშინაც სხვათა შორის, როცა მე გამოვედი ამ მასიური დაჭერების წინააღმდეგ, მაშინაც ქარცეცხლის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, ქვეშ აღმოჩნდი. Და ეს არგუმენტი, რომ აი ბურჯანაძე შევარნაძის კორუმპირებული, ასე ვთქვათ, მათ იცავს, იყო აბსოლუტურად ყალბი და უბრალოდ უსინდისო ტყუილი, იმიტომ რომ მე არავის არ ვიცავდი კონკრეტულად. Ვინ იყენებდათ ამ რამდენას? Газетებში იყო ესეთი, ასე ვთქვა, კოლეგებიდანაც იყო ესეთი ბევრი, ხა პირდაპირ ვერავინ ვერ გამიბედავდა ამის თქმას. თქვენი აზრით ვისგან მოდიოდა ამის პედალირება? თქმა უნდა ხელისუფლებისგან, სააკაშვილისგან და მისი გუნდისგან. Და როცა მე ვამბობდი რომ არა, კი, უნდა დაიჭირო, ოღონ უნდა დაიჭირო ვინც დასაჭერია და კონკრეტული ბრალდებებით. Და არა იმიტომ რომ შენ მიგაჩნია რომ უნდა დაიჭირო. Ეს მაშინ მე შემომიტრიალეს ჩემსა წინააღმდეგოდ, რომ ვითომ მე რაღაცა მეშინოდა, რომ ჩემი გარემოცვიდან რაღაცას დაიჭერდნენ. ვერავინ ვერ დაიჭერეს, ვერაზოდეს ჩემი გარემოცვიდან. სამართლებრივად ყოველ შემთხვევაში, ხო? ვერანაირ არგუმენტი ვერ წაუყენეს. არ ვამბობ 26 მაისის შემდეგ, ასე ვთქვათ, იმ ბრალდებებზე რაც იყო, ხო? მაგრამ მაშინაც ესე იყო სამწუხაროდ, რომ აი არ იყო, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა, რომ არა ხო, რაც არ უნდა მიგაჩნდეს, რომ კორუმპირებულია და სუპერკორუმპირებულია. დოკუმენტის და მტკიცებულების გარეშე არ უნდა დაიჭირო. Არჩევნების შედეგებმა რა პროცესები, როგორ დააპროცირა ის პროცესები, რომელმაც ნერვარდების სოციალური? მე ქუთაისში ვიყავი, ეს შედეგები როდესაც გავიგე და მე დაურეკე ბატონ ზურაბს და ვუთხარი, რომ მე არ ვაპირებ მეთქი ამას შევეგუოთქო. ზურა იყო ძალიან დათრგუნული მართლა და სხვა შორის ახლა ეს მას პოზიტიურად ლაპარაკობს რომ ის თავის თავს ადანაშაულებდა იმაში რომ პარტიამ ესე ვთქვათ ასეთი დაბალი პროცენტი მიიღო. რაშიც მე მას აბსოლუტურად არ დავეთანხმე და ვუთხარი რომ ეს არ არის შენი ბრალი. ეს არის აბსოლუტური სიყალბის და იმ გარიგებების ბრალი რომელიც მათ შორის ჩვენ
Zurksukanaci Orom, ai Hmasaramu Vireb, Toron, Burgean, da, Joanie, ar fi mușat parlament și Anna Klebrucen, da, Uzaret. Ești fris, da, Vișoris. Am vorbit, mai sunt mulți paragrafe, staționalul meu, Zrobat, Armoevda. Ce vor nazista? Ho, an mi-a aromat genetic. Mașina ta aici, cumis, Twitter. Nu, e treaba, imit obrom, mi-a procente ar daci, dar a procente sunt na opili, o da, ce barieri gada ulahet. Barieri smigo, e da, cu Parierii din Vodarce, atunci când am misit Haname Bzorle, mi-au proiectat, uite, reșe, vor n-a zis unde s-a hohi. Sakașuli, Haname Bzorle, o Sakașuli. Tamas, ori autoritate, Burgean, zista, Joania, Sahiti, da, dar cer de vot. Aș fi dogor mohta, este o revoluție, mai este cu internet, atunci revoluția, ca e că te. Nu, scoagam sau aleari, o să-l cuat. Mecutai este în rodul să ce am uvedi, mi uvedi vașul juris oficii, dar mi-a tcui rom, mi-a ruci vina pirep, sa mașe gus, mă gram, mi-a mișu gueba, sa rupi rep metki. Dar mi-a vibrizole, vibrizole, mi-a rom, rad, schah, mah, mah, mukca, ischme bida, vibrunot, ta isum zgau so barat, ko ana și are, arga gdzeltestko. Da, pirole, bi vinț, se tcuat, hah, mă uco, de tka, musulis, vihavit, zurab, joania, da, me. Rodesat, hah, mă uco, de trom, vinț, are, guebit, camutit, da, maxus zalian gargat, vașli judan, ertați amovedit mancanit, pilarmoniște, zalian relaudit. Da, zura zalian relaudit, dar mai halhi romar movides. Mirat, omgat conda imiscan staro halhi mova. Mirat, uci, tu mirat, sa ochmani mi-e crembo, da, ambutor, arar, albat, martela mova. Da, ola mulodin zgadaj, arba halhi srauden, oba imitor, uci, se vede tu cu darba și arba, marto sau sei cu darba, zare, met gareti, o halhi, da, ola cuce mateboda. La condat sat cu Liam Halkistu. Isrom arceunebi, albdarum, cu anasta, hals arceunic, artues, romes helisupleba, uko gahta helisupleba, romelic, aperheps, cu anasta insula, asta ce nu am uipot, boparul ihmebi. Da, vibrunot arceuni halkis. Da, esi, ai sau țari ganstai, oi, citim, ora, martla absolută, ai spontanurat gamosului. Unde a fost primul moment și a fost atitormetiatasicat, tutmetiatasicat. Da, e, sunt se bdat zahil, zaroca, sadra, ca internet, iar are roca, Facebook, iar are roca, are socialuri, xelebi. E, suzar mazari, maciune nebeli, o emisie rogori ganstai, o halhși. Poți să-ți spui în acum de ghivicau, emisiile mi-au sulicavit meria asta, nu s-a dat să acașuliego. Mi-au clădit un parlament, am dat gaucere buligavit. Mă gram, rat, am văzut și oanii, am gadat cu itaro, m-am uzar mazar raude, nu bisa, da, mi-a nebit, mi-au sulicavit mai da mai meria asta. Nu e haic, cam atia garda mi-a spus. Meria asta rachte bun. Ara perico, șecrebili alba, teoria tasicații, n-am duilat, romlebi, romleb, tapoiril, m-a zis, mișa, mișa, gada, para, tormetia tasicații. Aș putea. Mere rogor gagrzel, da, isrom Mihail Sakašuma Chaigdo, inițiativa. Ara, e citro gorare, mi-a ruit cu romișam inițiativa Chaigdo, Helsi, es martla, absolut rot, colega, da, scotele, bebi sami, ve, sunt cu atâția tanhme, bit, hteboda. Magram, nu, ha, bișa, lideria bune, bit, rat, kvaunda. Ha, mukcon Sakašuli, ar mukcon, scabrazebuli, ar Sakašul, zetuara. Isari politicosi, da, mas rat konda, lideri stui se bebi, udau taus. Plus, israt mișas konda, ho, ais radicalismi mașin, ramat sabolojam și ce în drevan del realu bam de mugu, ana is radicalismi mașin, mod hona di o halși. Sa zuga doeba, me sunda tkwas. Me zugirti politicosi, ki dres mi reneps, pral de basrum, șerat oari care. Kenchim harz da gicerdi tot, dar am de inda mi cerdam harz. Radicalismi smot hona i o mașin. Te iau în Adamian, e biromle, e sambov, ne rociun, cu de barom, da, angrios, isra țari, ki, pe urira mea, e da, sangrevi. Magram, tu angrevi, se unde da, angrio, romii, în angrevi, și mere, isar mu cu esrat, arari, da, sangrevi. Da, aia cu coi, aia am zomiere, bistace, era rost, romii, și au verșet, le dam și eu, aveau absolut, dar ți-mi nebuli. Tu am dat honda, man, pe uriram, sora da, angria, pe uriram, sora da, așena, magram, și vărnăzem strâng reacția condă, rodesa celui tânăr mirdorle bi megobrișuile bi este rotcuat, șuile tcuat galoșent xovașe, mișcăți n-am decât mitingze agmucita, mici reacția rai cu amestan da găvșine. Mi-aruți mașina reacția condă, nu, albat nu e cine boda bune brui amagram mere, și atunci oltz olazemetat carcve uli perioadi mema critică ebda holme.
Ii vardebis revoluției perioadei. Şemdek. Miu xe davatei misarom, miu tulirom xoalaze patiosnat, mă movicetzi mistinăşe. Mă izarmo mit obiă, mă mazu aptchile bdira moxte boda, veubne bodi tavidanes rogorunda aguetzile bia. Ai am perioadă ce tămi tigi moațcuet. Naționalul modrava şe mogiertat. Şe var nazisnara urtirtoba gaut. Practicul atare naieri. Ubralot me telefonul tău sau brebodi veubne bodi rom. Zalia nici abeba vitareba. Da, auzile beliarom, eu sunt Adam Deli Arceunebi. Ucatravat. Helahali Arceunebi. Helahali Arceunebi, Ganmi Arceunebi. Merei, eu sunt Orișe Hodragrțani și da, bolul ce mi-i steloba, eu sunt Zalian Didi, bolul dres, anul parlamentului Shtomam de Țina, dresul Zdaurși, rom, Game Ptrile Binaro, mai martla bolul șansei, eu sunt Zina, autec și mi-i toși auzile bat mohte, bă, da, revoluția. Man ubralot telefoni ar aiho. Es iqo pirveli shemtkhova chvens, vtkvat, urtiertobashi, rom man telefons ar upasukho. Upro metic, me mashin patriarchs davureke da vtkhove, rom nu tkven telefons ratkma unda upasukhebs metki da zalian gtkhovt kritikuli avitareba da gaaptkhilet. Rom ertaderti gamosavali ari Adamdeli Archevnebi. Arts patriarchs ar upasukho. Ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა. Მაგრამ რაც შეეხება გადაწყვეტილებას, აი პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით, ნუ ეს პრაქტიკულად მე დამიშამ მივიღეთ. ზურა ძალიან ფრთხილი იყო და თავს იკავებდა პარლამენტში. ზურას რა აშინებდა, რომ სიტყვაზე ეს წარმატებული არ იქნებოდა თუ ის ერთპიროვნულ ძალაუფლებას სააკაშვილებდა. Არა, მე ვფიქრობ, რომ მას არა, ვერ გეტყვით ახლა, ხო, მის მაგივრად ხო ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ ნუ ზოგადად ახლა ის ფრთხილი ადამიანი იყო და ალბათ შიშობდა რომ მოვლენები კონტროლიდან არ გამოსულიყო, იმიტომ რომ სულაც არ იყო იმის გარანტია რომ დაუშვათ რაღაც მომენტში სისხლისღვრა არ იქნებოდა, ხო? ეგრე მარტივადაც არ იყო, იქ იყვნენ ხალხი ხელისუფლების მხრიდან, ვისაც იარაღი ჰქონდა შემოტანილი პარლამენტის შენობაში. Ეს ერთ-ერთ კადრებში ჩანს კიდეც. Ამბობენ ოპოზიციასაც ჰქონდაო. Ამბობენ ოპოზიციასაც ჰქონდაო. Ოღონდ ის იარაღის პარლამენტში შემოტანა აღკვეთა ბადრი ბიცაძე. Ეს შემიძლია სრული პასუხისმგებლობით გითხრათ. ოპოზიციის მიერ თუ ხელისუფლების. Თვითონ შესვლის ისტორია მაინტერესებს პარლამენტში. Ჩვენ ვიყავით კანცელარიასთან, კავშირი პრაქტიკულად არისო და გადავინაცვლეთ იქვე კანცელარიასთან იყო ნაციონალური მოძრაობის ძალიან პატარა ოფისი. Სადაც ჩავრთეთ ტელევიზორი და ვუყურებდით. Ვიყავით ზურა, მიშა, მე და რამდენიმე ადამიანი, მათ შორის ასე ვთქვათ, ვანო მერაბიშვილი და სხვა აქტივისტები, მაშინდელი აქტივისტები ნაციონალური მოძრაობის. Და როდესაც დავინახეთ, რომ პარლამენტში მივიდა ახალი მემარჯვენეები, მიშამ ნამდვილად თქვა, აი წამოხდა მახსოვს და თქვა, რომ სხვა შანსი არ არის ჩვენ პარლამენტში უნდა შევიდეთ. Და მაგრამ რა ვქნათ, ანუ მარტო ვერ იღებთ ამ გადაწყვეტილებას. Და ზურა იყო ჩუმად და ესე ვთქვათ, ეს ჩვევა ქონდა ხოლმე, რომ ტელეფონში ესე ვთქვათ, კი არ თამაშობდა, მაგრამ თამაშობდა თუ რა ვიცი როგორც არის, მოკლედ ტელეფონი ნიჭირა ხელში. Ჩემცე ძალიან ძიმე იყო სიმართლე გითხრათ, მაგრამ უბრალოდ მივხვდი, რომ სხვა შანსი არ იყო და მე ვთქვა, რომ კი, უნდა შევიდეთ. Სხვა გამოსავალი არ არის. Ავდექით და წავედით. Უბრალოდ ხო, წავედით. Მე რა მოხდა? Როდესაც შევარდა და წავედა, მე მოხდა ის, რომ ესე ვთქვათ, მე ვარ რეგულირებდი იმას, რომ პარლამენტში შესვლა ყოფილიყო მეტნაკლებად ცივილიზებული, ანუ არ ყოფილიყო მეტნაკლებად, ესე ვთქვათ, ისეთი უფრო სწორად არ ყოფილიყო ნგრევამ დრო რაღაც ნაწილებად შეუშვით ადამიანები. Კიდევ იყო ერთი, ესე ვთქვათ, მომენტი, როცა კვიციანი და მისი მომხრეები იყვნენ და ესე ვთქვათ, გარკვეული საუბარი შედგა. კვიციანი ემზარ კვიციანს გულისხმობს. Დიახ. Da, nu შემდეგ უკვე ჩემი განცხადება, რომ ჩემ თავზე ვიღებ პრეზიდენტის მოვალეობის შესრულებას. Ეს ძიმე გადაწყვეტილება იყო. Მე ახლა ალბათ იმიტომ, რომ მაინც ახალგაზრდა ვიყავი, ესე მწვავედ არ მიფიქრია მაშინ, მაგრამ ნუ რეალურად ნუ შევარდნაც ხელისუფლებას, რომ მოეგო, დიდი შანსი იყო, რომ დღემდე ციხეში ყოფილიყავი. Მაგრამ ამისთვის არ მიმიქცევია ყურადღება, მე ვთვლიდი, რომ სწორად ვიქცეოდი. Მე ვთვლიდი, რომ ეს უნდა გამეკეთებია როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს და ჩემ თავზე ამეღო ეს გარდამავალი ფუნქცია.
Mas შემდეგ რაც შევარდნაძეს წავიდა პარლამენტიდან, ანუ პარლამენტის ხდომის დღის შემდეგ. Რა კონტაქტი ჰქონდათ? Აი შემდეგ შევარდნაძე წავიდა სახლში. Რაღაცა, ის არის, ანუ ჯერ უბრალოდ სიტუაცია არ დალაგებულა, ჯერ კიდე არის გარკვეული. Შემდეგ რა საუბრები იყო? Წავიდა შევარდნაძე ამ პარლამენტიდან გავიდა და მასმერე მასთან კონტაქტი არ ყოფილა, მანამ სანამ ხელისუფლება არ ჩაიბარეთ? Არა. Მე არ მქონია ყოველ შემთხვევაში, არ მგონია რომ სააკაშვილს და ჟვანიას ქონოდეს. Ara. Da, Twitter-ul Ševardnadze-s damokidebi, Ševardnadze rodis gamochta, tundats ai rodis dailaparaket pirlat vardebis revolutsiis shemdeg Ševardnadze-s. Ai im dghis mere rotsa is tsavida parlamentidan. Pirlat me mas man damireka, rodesats Kheidar Aliyevi gardaitsvala mashin. Ну, вот чавлилия ეს პროცესები. Ხო, უკვე ჩავლილია, მე პრეზიდენტის მოვალეობას ვასრულებ, ნუ ახლა მას ალბათ არა აქვს მნიშვნელობა. სხვა შორის აი მე ძახან თქვი ესეთი რაღაცა რომ პოლიტიკოსებს მიგვაჩნია მეთქი ხშირად რომ დაუმსახურებლად გვაკრიტიკებენ თქო მაგრამ აი როგორ არ თქვა ეხა რომ უნამუსოდ და დაუმსახურებლად მაკრიტიკებს იმ ადამიანების ნაწილი რომელიც იტყვის რომ ორჯერ იყო პრეზიდენტის მოვალეობის შესრულებელი და რა გააკეთაო აი როგორ არ თქვა ორივეჯერ ქვეყანას თავიდან ავაცილე სამოქალაქო დაპირისპირება მეტი რა უნდა მექნა თუ ევროკავშირში უნდა შემეყვანა ახლა 45 დღეში ქვეყანა 2003 წელს ან 2007-ში 2003 წელს როდესაც ხელისუფლება გადმოვიბარეთ ჩვენ მე ვასრულებდი პრეზიდენტის მოვალეობას 45 დღე ამ 45 დღეში ბიუჯეტი იყო 0 0 ორი დღის საჭმელი ჰქონდა ჯარს დარჩენილი უნდა ყველაფერი გამეკეთებია იმისათვის რომ ჯარი მშიერი არ დარჩენილიყო. ყველაფერი გამეკეთებია იმისათვის რომ არა ქართულ მოსახლეობამდე სწორი გზავნილები მიგვეტანა და ვინმეს არ ესარგებლა იმით რაც ქვეყანაში მოხდა. ყველაფერი უნდა გამეკეთებია იმისათვის რომ რევანში არ ყოფილიყო და არ მომხდარიყო ესე ვთქვათ სამოქალაქო დაპირისპირება. Ვიზდავიშორი შეიძლება მომხდარი. ბატონო? ვიზდავიშორი შეიძლება მომხდარი. სამოქალაქო დაპირისპირება შევარდნაძის მომხრეებს, ძველი რეჟიმის მომხრეებსა და ახალი ხელისუფლების მომხრეებს შორის. თქვენ დაგავიწყდათ ის კადრები ნარჩემაშვილის და სააკაშვილის დაპირისპირების? Თუ მართლა ვინმეს გონია ახლა რომ მართლა ესე კარაქივით მოხდა ეს ყველაფერი და როგორც კარაქში ესე გავიარეთ? Არის ყოველ ესე მოლაპარაკებები შევარდნაძის ძალოვან უწყებებთან რომ ისინი არ ჩარეულიყვნენ. Რა თქმა უნდა. Dar ai cum ati pasu? Nu, magalitatea mea mahsus ruca baton valer ceidze su elap arake da tchove rom arčare uli onen, zalian hirse uli pasu ki gam tsa man esara sute sardam ma vizgut eba, man mitra rom kalpto ino čuen var cazguri statuis departamenti da cazguari rustavol ze argadiso. Ეს იყო ძალიან ესეთი ღირსეული პასუხი და გარანტია იმისა, რომ, ასე ვთქვათ, არ იქნებოდა ჯარი ჩარეული. ბატონ დავით თევზაძესთან ის დაადასტურებს ალბათ ამას საჭიროების შემთხვევაში, მოლაპარაკებებს მართავდა ბადრი ბიწაძე. რომ ჯარი არ ჩარეულიყო. შინაგან საქმეთა სამინისტრო დაუშიშროება? ზურაბ ჟვანი. Და მას რა პასუხი ჰქონდა მაგდან? Ну, იქ რთულად იყო უფრო საქმე, ვიდრე ასე ვთქვათ, ჯარში, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობას ჰქონდა იმის სურვილი, რომ წინააღმდეგობა გაეწიათ რევოლუციური სამეულისთვის. Და საკმომძიმე საუბარი შედგა ჩემსა და ნარჩემაშვილს შორის. Მაგრამ საბოლოოდ არ გაუწიეს. Ვერ გაუწიეს. Იმიტომ რომ ჩვენ უკვე შევძელით ძალიან ბევრი რამის ისე დალაგება, რომ ვერ გაუწიეს, მაგრამ აქ გადამწყვეტი ფაქტორი უდაოდ იყო შევარდნაძის. რომელმაც თქვა, რომ არა, ის სისხლის ზღვაზე არ მიდის და ის სახლში მიდის. ამის ესე ვთქვათ, არ დაფასება. სხვა შორის მე სმენია ხოლმე, როდესაც საკმარისია რამე შევარდნაძეზე პოზიტიური თქვა, რომ ქოქოლა წამოვიდეს. სამართლიანები უნდა ვიყოთ ადამიანები. რაშიც გასაკრიტიკებელია, გავაკრიტიკოთ ადამიანი, მაგრამ არასოდეს არ დაუკარგოთ ის, რაც დასაფასებელია. წინამდე შემთხვევაში ჩვენ ნორმალურ ქვეყანას ვერასოდეს ვერ ავაშენებთ. Man არ გაუწია წინააღმდეგობა ვარდების რევოლუციას ბოლო მომენტში და არ დაღვარა სისხლი, ეს ფაქტია. Და ამის არ დანახვა და არ დაფასება უბრალოდ იქნება აბსოლუტურად არასწორი და ამის შემდეგ მთელი ორი თვის განმავლობაში 24 საათიან რეჟიმში მუშაობდი 24 საათიან მათ შორის უცხოელებთან ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ბაქო-თბილისი ჯეიხანის ასე ვთქვათ ბრიტანელ
investoreptan, da sva investoreptan, romleptac satitaot vadzlevdi garantias, rom pasuhs vageb me rogors prezidents movaleobis shemsrulebeli da rogors parlamentis tamshdomare, imto ro chemi vada gagzelebuli iqo itsit tken archivnebi kho archatar da anu arikna tsnobili. Ho, da pasuhs vageb da vigeb valdebulebas, rom arts erti khelshekruleba utsqvel partnerobtan ar gadaisinjeba, rom investorebi ar gagceuliqnen. Rom coranas probleme bi așe cum e. Raundul dat rugăbi că te bie erti ormuz da xutgesh xuaritit. Eutos delegație bi, Eurosapjos delegație bi, arceu ne bism omzade ba. Romel zidialura ce tardas poate șoris. Uriete samitele sto odhitele sa prezidentul arceu ne bi. Nu ic. Motivația are cu gagalbe bism. Ho, are cu motivația gagalbe bism. Magram garda. Tu trebuie să vedem mai întâi că abdata Mihail Saakashvili odhmoza textul de 30% era uvi. Arar. N-am duilat targa albebula, n-am duilat ce mi-i zilea ghitrat, asta e șoris. Asta e ce mi-i roli, mă și rom, aceara, ceartu am procesi, da, aceara, marga mu uchada, boicoti, rvasati, marto, irtișe, hodriz, dros, ce uchtit, Aslan Abashidzes. Și unde ești, ești, hai, bună, opil, Aslan Abashidzes, da, o leta să odhiți lis, mă ulenim. O leta să odhiți lis, dar n-am gada, o leta să odhiți lis, mi-a problema și ei, cum am stat, dacă au și rebitro, Aslan Abashidzes, arab, ireb, da, sa prezidentul arceune, și mă n-ați le-au bismirebas. Tu problema era toi, coes? Masa arundă, da, Mihail Saakashvili, hardacera, boicotul schadeb, da, marceune, pentru că în gah sau te sunt cu at mașina, ce are să sunt cu at țara, omat, genlebi parlamentan. Scoate și mașini fizicuri de apă, respirebas, dam de odgă, dar oricine e că sunt cu at aceari zdan ce am usul, halhi de ce animăm hrăbie, ha, la preserți și edgă de țemă și urmă, ubit, mă gram, am zis, dam în chice beli sa butebie, ca la preț rasa zlo paracop, tu imi și cam atâta să apă, reps. Da, rodesat, cam ui cu etarom, asla nabașidze ar. Apirep darom, aceara smonațile oba mie o amarceanu și este corat când zalian sunt examnili, în perioada aceea, dacă uți la torm rusului s-am hădru pe zebit, ca batumși, da, și rigom, steloba imisarom, separatismi, da, ebrale biat, aslana bașit, spui, rara, da, aslana bașit, separatismi, iar opila arasudes, vin sunt de aia și am omega matos. Sa cartuolo ma suporta. Ubrăl tavi se burat, zalian beura mesa arasora, ta că te da, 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 nașa ule privat, ski, მაგრამ მე გამოვრიც ხავ იმას, რომ ოდესმე ასლან აბაშიძეს გადაედგას ის ნაბიჯი, რომელიც აჭარის საქართველოდან გამოყოფის საკითხს აი ჰორიზონტზეც კი დასვამდა. გამორიცხულია. ესეც უნდა ითქვას, თუ გვინდა რომ მართლებელი იყოს. შეიძლება სწორი იყოს ასეთი ფორმულირება, რომ ას აჭარა თავისთვის უბრალოდ, მაგრამ არა რუსებისთვის. რუსებისთვის არა ნამდვილად. თავისთვის და საქართველოსთვის, მაგრამ თავისთვის. მაგრამ არა რუსებისთვის, არც ერთ შემთხვევაში. Ეს შემიძლია გითხრათ ნამდვილად. Და როგორ მოხდა ის, რომ ბოლოს მიიღო ასლანმა მონაწილეობა ამაში და მერე ცოტა ხანში რუსეთში მოუწია წასვლა. Მე ჩავედი აჭარაში. Ჩვენ შორის შედგა 8 საათიანი საუბარი. Უბრალოდ მახსენდება ხოლმე რაღაც მომენტები, თან მახლდა უმცროსი შვილი რეზიკო, რომელიც რა თქმა უნდა არ შემიყვანია შენობაში, განსხვავებით სტამბულისგან. Pe 8 საათი ბავშვი იდგა გარეთ, შიერი, მწყურვალი, იმიტომ რომ არ იცოდნენ რა დროს გამოვიდოდით და ერთი წამით ვერ გავიდნენ და ძალიან შეწუხდა სხვათა შორის ბატონი ასლანი, როცა გაიგო, რომ რაღაცა რამდენი წლის იყო 2003-ში, 8 წლის თუ 9 წლის ბავშვი გარეთ შიერი იყო, ესე ვთქვათ, უცდიდა დედას. Მაგრამ ეს არ არის მთავარი, მთავარი არის ის, რომ 8 საათიანი ძალიან მძიმე მოლაპარაკება ჰქონდა და მე მას თხოვე, რომ ის რისიც მას ყველაზე მეტად, რაც ყველაზე მეტად არ უნდოდა, რომ ეს იყო ოფილიყო რაღაცა სეპარატიზმის მაჩვენებელი, ან საქართველოს აჭარის საქართველოსთან რაღაც დისტანცირების მაჩვენებელი, მე მას უთხარი, რომ თქვენ ეს გამოგივათ, რაც თქვენ ყველაზე მეტად არ გინდათ. იმიტომ რომ გამოვა, რომ მთელი საქართველო მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში აჭარის გარდა. Და არ დაგიმალავთ, ისიც უთხარით, დადეთ რა ციფრებიც გინდათ. Თავარია მონაწილეობა მიიღოს აჭარა. Მას არგუმენტები ჰქონდა, კონტრარგუმენტი. Მან თქვა, რომ აი ეს იყო ხელისუფლების გადატრიალება, რომ ესე ვთქვათ, მას ძალიან ლანძღავდნენ, მას ებრძოდნენ, რომ ეს რევოლუცია ქვეყანას არაფერს იკეთებს არ მოუტანს, ასე შემდეგ. Ну რა, არგუმენტი მილიონი შეიძლება მოიტან. Მე შევძელი მისი დაყოლება. Და მან სიტყვა შეასრულა. Რა მიმოქმედა თქვენი აზრით?
ერთი ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც ის რომ მეასლანა ბაშიძესთან საუბარი შემეძლო იყო ჩემი ოჯახის ფაქტორი, ის ძალიან პატივცემდა მამაჩემს. Და ენდობოდა, იმიტომ რომ იყო კრიტიკული მომენტები, როდესაც მამაჩემმა ძალიან პოზიტიური წვლილი შეიტანა აჭარის ხელისუფლების და დანარჩენი საქართველოს ხელისუფლების, ცენტრალური ხელისუფლების ურთიერთობებში. Და მან თქვა, რომ მე ვენდობი ანზორ ბურჯანაძის შვილს. Მე ვიცი რომ ის ტყუილს არ იტყვის. Ეს იყო გადამწყვეტი ფაქტორი პრაქტიკულად. Შემიძლია გითხრათ. Შემდეგ რა მოხდა, რომ რამდენიმე თვეში ასლან ნაბაშიძე საქართველოდან მიდის. Ეგ ისევ როგორ მოხდა მოვლენების ესკალაცია? Ხო დათმო ასლან ნაბაშიძემ რაღაც თქვა ამ შემთხვევაში. Rato vermo khertda ramenai utretobis stabilizatsia ise ro es gzelvadiani qopiliqo ara vermo khertdeboda itsit ra absoluturat sheutavsebeli iqo rogor tsqali da zeti sheutavsebeli iqo chveni khelisufleba da aslan abashitsis khelisufleba ekha me tsekhan tkui chemis azri zalyan obyekturat chemi ghrmarzmeni zalyan obyekturat pozitiuri ramdenime sitqo aslan abashitseze მაგრამ სხვა მხრივ მისი მართლობის სტილი, თქვათ, ის უსამართლობა, რომელიც აჭარაში იყო. Თუმცა უნდა ითქვას, რომ შემდეგი ხელისუფლების, ჩვენი ვარდების რევოლუციის ხელისუფლებისგან განსხვავებით და დღევანდელი ხელისუფლებისგან განსხვავებით, ასლან ნაბაშიძე ძალიან უფრთხილდებოდა აჭარის მიწას. Ეხლა ამაზემაც ნუ მათქმევინებთ. Და მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან ბევრი ისეთი რამ, რაც შეიძლება ეხა საქართველოს პრობლემა. Რატო დაკარგა ძალაუფლება? Ეგეთი რა ტექნიკურად როგორ მოხდა, რომ ასლანმა, რომელსაც ფაქტობრივად ძალიან ჩაბეტონებული ჰქონდა ძალაუფლება თავის გარემოში, დაკარგა? ზედმეტად გარემოცვაში ჩაბეტონებული ხელისუფლება ყოველთვის კარგავს ძალაუფლებას. Ჩაბეტონებული ხელისუფლება უნდა ქონდეს ხალხში, მომხრეები უნდა ყავდეს ადამიანებს. Ასე ყავდა მომხრეები საჭარაში? Ბევრი არა. Იმიტომ რომ ეს იყო მისი კლანი, კლანის მომხრეები, ის ადამიანები, რომლებიც მის მართლობის სტილს იღებდნენ. რიგით მოქალაქეებს არაფერი არ ხვდებოდა აქედან. ძირითადად პრობლემები. ამიტომ გასაგები იყო, რომ ახალი ევროპული ტიპის საქართველოში, რომელიც ევროპისკენ მიისწრაფოდა, რომელსაც დემოკრატიული პრინციპები ჰქონდა გამოცხადებული და მე მართლა მიმაჩნდა, რომ ჩვენ ქონდა ამისი შანსი, რომ ეს გაგვეკეთებია ჩვენ ხელისუფლებას, ბოლომდე ჩაგვებოტონებია დემოკრატიული ფასეულობები ამ ქვეყანაში და დღეს ევროკავშირის წევრი ყოფილიყავით. Ამის შანსი ჰქონდა, წესიერად რომ მოქცეულიყავით. Სხვები მეტად მე ნაკლებად მეხება ეს, მაგრამ ნუ მეც მეხება, რა თქმა უნდა, ხა მე არ ვიხსნი ჩემ წილ პასუხისმგებლობას იმ შეცდომებიდან, ყოველ შემთხვევაში ნაწილისგან, რომელიც დაუშვა ჩვენმა ხელისუფლებამ. Და ამიტომ სრულიად ბუნებრივი იყო, რომ ქვეყანას ჭირდებოდა მართლობა და არა ის ვითარება, როდესაც დაუშვა ასლანი კვლავ არ ემორჩილებოდა ცენტრალურ ხელისუფლებას. Ეს ბუნებრივი არ ყოფილა პირება, რომ დაგვემორჩილეთ და არ შეგეხებით ან რაღაც ეგეთი აქეთ. Არა, კი, პირობები რამდენიც გინდა იმდენი იყო, მათ შორის ის, რომ წადი და არ შეგეხებით, მაგრამ ეს პირობა არ შეასრულა ჩვენმა ხელისუფლებამ, რაც მე ვთვლი, რომ ძალიან სამარცხვინო იყო. Ანუ ჩვენმა სააკაშვილმა. დიახ. ეს პირობა იყო ასლან რაშიძესთან. კი. მაგრამ ასლან რაშიძე ხო რუსეთში წავიდა? ხო, და სხვათა შორის იყო როგორ იმ პერიოდში სააკაშვილის კაბინეტიდან მე ვაწარმოებდი მოლაპარაკებებს რუსულ მხარესთან. Და ჩემი მხრიდან იყო, ასე ვთქვათ, წინადადება, რომ წაეყვანათ ასლან ნაბაშიძე რუსეთში. Რა თქმა უნდა, სააკაშვილთან და ჟვანიასთან შეთანხმებით. Სწორედ ამან განაპირობა მე ივანოვის ჩასვლა აჭარაში და სპეცრეისით მისი წაყვანა, მაგრამ ამავდროულად იყო საუბარი პუტინსა და სააკაშვილს შორის, როდესაც პუტინმა უთხრა, რომ მე მზათა ვარ წავიყვანო ასლან ნაბაშიძე, ოღონდ იმ პირობით, რომ მე არ იყოს მისი სისხლის სამართლებრივი დევნა, იმიტომ რომ მე თუ მიმყავს ადამიანი, უნდა შემპირდეთ, რომ მას დევნას არ დაუწყებთ, და არ იყოს იმის ძახილი, რომ აი რუსებმა წაიყვანეს სეპარატისტული ლიდერი, იმიტომ რომ მე პრობლემები შექმნან. Ჩვენ შევიპირდით, რომ ასე იქნებოდა. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ჩვენი მხრიდან იყო მოთხოვნა და მე ეს პირადად გადავეცი ივანოვს, რომ არ ჩარეულიყო რუსული ბაზა ამ კონფლიქტში. იმიტომ რომ იქ იყო ამის საშიშროება. ჩვენი აქტივისტები ახლა ზოგი გულწრფელად, მაგრამ ზოგი ალბათ იყვნენ ისეთებიც, რომლებიც შეიძლება რაღაც სხვა მოტივაციით იყვნენ. ან შეიძლება ვთქვათ, აჭარის ხელისუფლების და სპეცსამსახურების ადამიანები ცდილობდნენ ამას, იყო მცდელობა იმისა, რომ რუსული ბაზისთვის ალყა შემოერტყათ. Ну, ეს ძალიან დიდ საფრთხეს ქმნიდა, ძალიან დიდ საფრთხეს და
მე ვთხოვე, რომ ჩვენ ვუთხარით, რომ ჩვენ დავაყენებდით, ასე ვთქვათ, გარკვეულ პერიმეტრზე ჩვენს მომხრეებს, რომლებშიც დარწმუნებული ვიყავით, რომ ისინი არავის არ შეუშვებდნენ ბაზამდე და რომ ბაზიდან არავინ არ გამოსულიყო. რუსულმა მხარემ მაშინ ეს შეასრულა. მათ თქვეს, რომ კი ბატონო, ბაზიდან გარეთ არავინ არ გამოვა, თუ ბაზას თავს არავინ არ დაესხმება. Realurat, ეს პირობა შესრულდა, Aslan Abashidze წაიყვანეს, ოღონდ მერე ჩვენი პირობა არ შევასრულეთ. Შემდეგ როგორ გაგრძელდა ქართულ-რუსული პერიპეტიები? Ძალიან საინტერესო, ახალმოსულ ხელისუფლებასთან იმ პერიოდის რუსულ ხელისუფლებას რა პოლიტიკა აქ რა საწარმოებს და მერე როგორ იცვლება ეს პოლიტიკა? პირველ პერიოდში ძალიან პოზიტიური. Რასაუბრობდნენ ჩვენგან და რატო გაუცრუეთ იმედები? Ჩვენი, ესე ვთქვათ, პირველი ჩემი ვიზიტი, რომელიც შედგა მოსკოვში, რა თქმა უნდა, სააკაშვილთან და ჟვანიასთან შეთანხმებით, ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი იყო. ეს რომელი წელია? 2003. ვარდების როლში შემდეგ. დეკემბერი. ხო, პრეზიდენტის მოვალეობას რო ასრულებ. აი, 45 დღე არაფერს რო არ ვაკეთებდი თურმე. Ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი იყო, ძალიან სერიოზული საუბარი შედგა, რომელსაც სხვათა შორის ერთი ორი ჯერ მაქვს გაკურეთ ნათქვამი. რაღაცა დღეს თქვენ გადაცემაში ვერ ვლაპარაკობ საკუთარ თავზე. ეტყობა იმიტომ, რომ დავიღალე, იმით რომ არავინ არ ლაპარაკობს სიმართლეს და ყველა ცდილობს, ესე ვთქვათ, ნეგატივი ლაპარაკოს, ხო? იმ ჩემ ვიზიტს მოყვა ზაკვოს, იცი თქვენ ზაკვო რაც არის, ზაკავკასკი ვაიენო ოკრუგ. ქართულად მართლა არ ვიცი როგორ არის, ყველა ზაკვოს ვეძახდით, მანამდეც და მერეც. ზაკვოს გაყვანა თბილისიდან, რომელიც იყო განლაგებული აი ვაკე საბურთალოს გზას. თბილისის შენობა რო. კი. ამ, ასე ვთქვათ, ბრძანებულებას პუტინმა მოაწერა ჩემი თანდასწრებით ხელი. მას ჰქონდა შემოტანილი ორი დოკუმენტი და იმის მიხედვით, როგორ წარიმართებოდა, როგორც თვითონ მითხრა ბოლოს, როგორ წარიმართებოდა ჩვენი საუბარი, ის ან ამას მოაწერდა ხელს ზაკვოს გაყვანას თბილისიდან, ან რაღაცა სხვას, ის რაღაცა სხვა არ ვიცი რა იყო. უბედურება. იმიტომ რომ ეს იყო კარგი. ჩვენი საუბრის მერე მან ამ დოკუმენტს მოაწერა ხელი და გაიყვანეს კიდეც. ოღონდ მე ხა ეს არ გამოსულა და ქუჩაში არ მიყვირია და დროშა არ მიფრიალებია, რომ რა მაგარი ვარ მეთქი. მეგობრული დამოკიდებულების სანაცვლოდ რა სითხოვდნენ თქვენი აზრით? თავიდანვე ნატოზე უარის თქმეს. სხვას არაფერს. ნატო იყო მათთვის ეს ხაზი. როგორ ფიქრობთ, იმ პერიოდში რომ დათანხმებულიყო სააკაშვილი და ნატოზე უარი ეთქვა, მაქსიმუმ რისი წამოღება შეიძლება და რუსებისგან? იცით რა, ეხა ძალიან ძნელი ამაზე საუბარი, დღევანდელი გადმოსახედიდან ძალიან ბევრი რამ შეიცვალა. ეხა ეს რო იყოს ჩვენი თქვენთან საუბარი 24 თებერვლამდე, ბევრ რამე სხვაგვარად ვიტყოდი. 24 თებერვალმა ძალიან ბევრი რამ სხვაგვარად წარმოაჩინა, თუმცა პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ დღევანდელი რუსეთი არის სრულიად განსხვავებული და დღევანდელი პუტინი არის სხვა და პუტინი, რომელიც იყო 2003-ში, 2004-ში, თუნდაც 2008-ში, არის სხვა. თუნდაც იმის გამო, რომ მას მაშინ არ ჰქონდა ამდენი ძალა, ამდენი ძალაუფლება, ამხელა გავლენა, ასე მომზადებული ჯარი. ანუ შეუძლებელია ხო დღევანდელი გადმოსახედიდან შეადარო და ისე შეაფასო ვითარება, როგორც დაუშვათ დღევანდელ რეალობას აფასებ. მაშინ რა თქმა უნდა გაცილებით მეტის მიღება შეიძლებოდა. Упро адекватурат რომ გვემოქმედა. Гацილებით მეტის მიღება შეგვეძლო. Ჩვენ რომ უფრო აქტიურები ვიყოთ. Сакашус რა პოზიცია ქონდა თქვენი ამ პუტინთან ვიზიტის და ზაკოსახიდან გაყვანის შემდეგ, როცა აქ დაბრუნდით? Да ზოგადად როდის გაფუჭდა? Сакашус გაყვანა არასოდეს არ ხსენებია სხვათა შორის. Ეს რო ჩემი დამსახურება იყო, არ ხსენებია არასდროს. Да დამოკიდებულება რა, ჩაულებრივი პირიქით, ზურას და მიშას თხოვნით წავედი მე მოსკოვში. მათი თხოვნა იყო. Რომ მომზადებულიყო შემდგომი სააკაშვილის ვიზიტი. და ურთიერთობა როდის გაფუჭდა? 2004-ის აგვისტოში ცხინვალში განახლებული საომარი მოქმედებების შემდეგ. ხო, მოხდა მაშინ პროვოკაცია და ამან ძალიან ცუდი გავლენა მოახდინა რუსულ-ქართულ ურთიერთობებში. ვისი მხრიდან მოხდა პროვოკაცია? ჩვენგან თუ იმათგან? Ну, ეგ თქვენ გაარკვიეთ. Რამე ხوار არის ისეთი, რომელიც თქვენი აზრით ამ გადაცემაში აუცილებლად უნდა იყოს და მაყურებელმა იცოდეს, მაგრამ მე ვერ დავსვი სათანადო შეკითხვა. არ ვიცი, იცით, ალბათ არის ძალიან ბევრი რამ სხვაც. მათ შორის
Gnebavt shemdgom periodze chven ekha zalyan shors tsavedit, kho? Anu faktiura chven movedit 2004 tslamde, 2004 tsle shemdeg ver tsamovedit. 2007 is periodi, rodesats meore tvasrulebdi prezidents movaleobas. Mere, vtkvat is periodi, rodesats me davtove parlamenti. Da, isev ratomgats brals miqenebdnen, rom turme parlamentis tamzhdomares undoda. Rom tavisi, ese vtkvat, chkuis khalkhi qoloda parlamentshi. Purjanadzes tavisi khalkhi undao parlamentshio. Vints masavet pikropso. Ara, etqoba unda davtankhmebodi imas. Rom naklebi gavlena mkonoda da naklebi mekneboda vidre tsina parlamentis tamzhdomareobis dros udaot, imtoro mishadzlierdeboda zalyan. Da, ubraut, qopiliqavi, ese vtkvat, komfortulat parlamentis tamzhdomaris kamshi. Ar mimekcia quradgeba ra gadaqotelebas igebs parlamenti ra khteba kveqanashi. Ეს იქნებოდა ალბათ უკეთესი, ხო? Და არა ის, რომ პრინციპულად დავტოვე პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობა, იმიტომ რომ ვთვლიდი, რომ აბსოლუტური უმრავლესობა არ უნდა ქონოდა ნაციონალურ მოძრაობას. Ერთი პოზიტიური სტატია გახსოვთ? Მე იმ დროს პოლიტიკურ სტატიებს არ ვკითხულობდ. Აი, ხა წაიკითხეთ, ხა ნახეთ. ერთი თუ გახსოვთ, რომ ყოჩა ღურჯანაძე გადადგა. Არა, აქეთ დამიწყეს ბრალდებები, გეგონება 7 ნოემბერს ღურჯანაძის მოწყობილი. ეს პერიოდი, როცა ჟვანია უკვე აღარ არის ცოცხალი. ეს პერიოდი, როცა ჟვანია აღარ არის. Რა შეცვალა ჟვანიას გარდაცვალებამ? Ხა, ბევრი რამე ხა, ბალანსი საერთოდ დაირღვა. საერთოდ დაირღვა ბალანსი. Ეხა მიუხედავად ჩემი დაზურას ბოლო პერიოდში რთული ურთიერთობებისა, საქმიანად მაინც ესე ვთქვათ, იყო რაღაც მომენტები, სადაც ჩვენ დაბალანსებას ვცდილობდით, მაგრამ შემდეგ უკვე ზურას წასვლის შემდეგ, მას შემდეგ რაც მიშამ აბსოლუტური უმრავლესობა მოიპოვა პარლამენტში, მე პრაქტიკულად ყოველდღიური ომი მიწევდა. ყოველდღიური ბრძოლა, რომ რაც მე მიმაჩნდა სწორად, ის საკითხები, ვთქვათ, პირადად მიშასთან გამეტანა. Pirădat mastan miceavda, ovul tuis, nu, șirat hteboda rome, tahmeboda, holme, gramul proh șirat rom, hadahan dame tahmeboda, da, mere uce, pahmeč teboda roșe i cuala. Sugad, ramdena ce i cuala, mișa, mașem de grad prezidenti gahta. Ma n-am de ticino de tita mereț. Ara, ce i cuala, rad kvand. Prașe cuala, mașe, tanum de bu. Ici tra radicalurat albatara, magram, nu radhaunda, ma se imokmeda. Mega se potrebit mere, kanu sa s-ul mazala uplebam, imit omrom, ma subralot peuria damieni, ahare ubneboda, imas raisikago nebac, ma sarsiam ubneboda. Mema s-o sertel mitrarom, șenum, holot sudiam bebi mogaukso. Da, ce im pasuhi, orom, ci ras hoakwalam, holot kargam bebske ubneba, metki, da, vira sa sudiam bis tkweli sunda i osmetki. Da, sudiam bis mumtani, da, sudiam bis mtkmeli. Advilat შეიძლება მერე დანარჩენებმა იზოლაციაში მოაქციონ, რაც გააკეთა კიდეც მისმა გარემოცვამ. Კატასტროფული შეცდომა იყო სააკაშვილისთვის, ის რომ პრაქტიკულად იძულებული გავხდი მე მისი და მისი გარემოცვის მოქმედებით, რომ წამოსულიყავი ხელისუფლებიდან, იმიტომ რომ მან ერთხელ მახსოვს მითხრა, რომ în perioada când îți folosești o asta tip de dăris, xaruki Murakamis, strana ciudies pistarmazov, ucna Europa ta xo, albat cartulat este cu ana, dar mukhruce bizgareș. Da, ud xare, tot ba imtigni scăvule niscoșui ca ura gătzali în armoment, ona da amvica matet, da ud xare, roi tira met căget cânt tamacrom, ai țin scu ana s-ro urep, met chiari strana ciudies pistarmazov. Dară toșe nu xa xoxarom mukhrujio, dară gat sebșii ma mukhruje po. Cei va mukhruje abdi n-am duilat. Es tavistikshi uzeria criticulat. Am ei kidi amas complimentat uirab. Ubral bolom de verda va mukhruje. Im ragat sebis ca kete bashi rat mi machtaro arastoriro. Kargis ca kete bashi arastosaro va mukhruje abdi pirkit. Holt scalsut abdi kvela nairat. Masat sta mi sigundis nebis mierce ursat. Da, nu mere kide procesebi, ho, 2008, 2009 წლის საპროტესტო მოვლენები, 2011 წლის 26 მაისი. Მე ჯერჯერობით არ ვეხები ამ თემებს, იმიტომ რომ ამ პერიოდის აქტორები ყველა პოლიტიკაში არიან და ჯერ კიდე ის აქტუალური ამბებია თანამედროვე დღის წესრიგის. Თუმცა სიამოვნებით მოგისმენთ თუ რამე არის თქვენი აზრით. Იცით რა, ხო, უბრალოდ მე მგონი ძალიან გძელია ჩვენი გადაცემა, ეხა 26 მაისზე საუბარი. Ერთადერთი რასაც ვიტყოდი ალბათ. Იცით, გაჩნდა რაღაცა ჯგუფი, მე ვფიქრობ, რომ მაინც ეს უმეტესად ხელისუფლებისგან არის წახალისებული. Თუმცა ალბათ არიან ადამიანები, ვინც ამას გულწრფელად ამბობენ, რომ
ai 26 მაისის მონაწილე და ადამიანი როცა ასე ებრძოდი სააკაშვილს დღეს რატო ხარ ამ ხელისუფლების წინააღმდეგი რატო შეგიძლია რომ დადგე ნაციონალურ მოძრაობასთან და სხვა პარტიებთან ერთად საერთო მიტინგზე ან დაუშვათ თქვა რომ სააკაშვილი თმებით არ უნდა ათრიონ ძალიან მარტივი მიზეზის გამო გახსოვთ თქვენ გადაცემის დასაწყისში ესეთ კითხვა დამისვით რომ შევარდნაძის ახლობელი და ესე ვთქვათ მოყვანილი პოლიტიკაში რატო წახვედით შევარდნაძის წინააღმდეგი აქ არის ფასეულობებზე ლაპარაკი მე მიშას 26 მაისს იმიტომ კი არ ვებრძოდი მიუხედავად იმისა რომ ადამიანურად ძალიან გაბრაზებული ვიყავი მასზე და მქონდა ამის მორალური უფლება მე იმიტომ კი არ ვებრძოდი მიშას რომ მიშაზე ადამიანურად გაუბრაზდი არასწორ რაღაცებს რო აკეთებდა იმიტომ ვებრძოდი და ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს არასწორ რამეს მიშა გააკეთებს თუ ბიძინა მე დღესაც ვებრძვი იგივეს რასაც ვებრძოდი 26 მაისს უკანონობას უსამართლობას მართულ სასამართლოს კორუფციას ერთპიროვნულ მართველობას და ამას მიშა ერქმევა თუ ბიძინა და პეტრე პავლე თუ ივანე არ აქვს ჩემთვის მნიშვნელობა აბსოლუტურად ამიტომ იმ ადამიანებს მინდა უბრალოდ უთხრა რომ აქ ის კი არ არის რომ მე შევიცვალე პრინციპი არა მეგობრებო მე პრინციპები არ შემიცვლია მე რისთვისაც ვიბრძოდი 2003-ში ის რო არ გაკეთდა იმიტომ წამოვედი 2008-ში ამისთვის ვიბრძოდი 2011-ში და ამისთვის ვიბრძვი ეხლაც მე ვიბრძვი ნორმალური სამართლიანი დემოკრატიული ევროპული ქვეყნისთვის რა არის გაუგებარი და მიშა არ მომეწონა და გაუბრაზდი და ამიტომ ვებრძოლე და დავდექი 26 მაისს მაშინ საერთოდ არ ამაქვს მორალური უფლება რამე ვილაპარაკო და ამდენ ხმა ხალხმა იმიტომ დაიმტვრია თავპირი რომ მე მიშაზე გაუბრაზდი არა მეგობრებო იმიტომ რომ პრინციპებისთვის ვიდექით რომლებიც დღესაც ფეხხვეში თელება ოღონდ ეხა ბიძინას და მისი ხელისუფლების მხრიდან დღევანდელი გადმოსახედიდან რამე გაჩნიათ ისეთ შეცდომად რომელსაც დღეს არ გაიმეორებდით და რომელიც თქვენი აზრით ნიშნულოვნად შეცვლიდა რამეს. ცოტა ცინიკურია, მაგრამ ვიტყვი. შეიძლება დღესაც იგივე გამეკეთებია, იმიტომ რომ მაგრამ იცით რა, მე რო უფრო ცოტა ეშმაკი და ისეთი პოლიტიკოსი ყოფილიყავი. მე არ უნდა წამოვსულიყავი პარლამენტის თავმჯდომარეობიდან. უნდა გამეთამაშებია სცენა რომ ну карги ха ра мохта мере ар митмобт ну митмобт арчеулиყავ ისე პარლამენტის თავმჯდომარედ და ძირის გამოთხრა დამეწყო მიშასთვის რა ვიცი მე მოიქეც პატიოსნად ესე ვთვლი თუმცა პოლიტიკისთან და პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე ну ძირის გამოთხრა ხა იმიტომ კი არა რომ ის ჩამომეგდოდა მე პრეზიდენტი გამომხდარიყავი ну უпростоრად სიტყვა ძირის გამოთხრა არ ვარგა უბრალოდ ну корректиრება ვთქვათ მისი პოზიციების. Ну, расაც ალბათ დაჭirdeboda ძალიან სერიოზული ბრძოლა. ტალეირანის ტიპის პოლიტიკოსი ეგრე მოიქცეოდა, მაგრამ ну, მე რაღაცნაირად მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკაში ვარ, იმის პრეტენზია მაქვს, რომ პატიოსნად ვიქცევი. ყოველთვის, ყველა ვითარებაში, ყველასთან. შევარნაძესთან, ჟვანიასთან, სააკაშვილთან, პუტინთან, ერდოგანთან, ალიევთან, ნაზარბაევთან, თუ იანუკოვიჩთან, თუ იუშენკოსთან. და სხვათა შორის ჩემ პოლიტიკურ პარტნიორებთანაც. Ну, ვერ გეტყვით, რომ ხა ყოველთვის წარმატებულია ეს. როგორც წესი, ადამიანები არ ხპატიობენ იმას, განსაკუთრებით პოლიტიკაში, როცა მათზე ბევრი იცი. ზოგადი ცოდნით კი არა, მათქმედებებზე რო იცი. რა აქვთ გაკეთებული, რა კომპრომისებზე არიან წასულები, რა შეცდომები აქვთ დაშვებული, ეხლა რას აკეთებენ. ან მათზე მეტი რომ შეგიძლია. რეალურად ეგ არის. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ. ანუ თავს გისურვებთ.